მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. დღეს მინდა ესეთ თემებზე ვისაუბრო. რას ნიშნავს ქურდობა? ქურდობა არის, როგორც ყველამ გესმით, ყველას გესმის და ყველას გესმის, ეს არის მისაკუთრება ისეთი რაიმე ნივთის, ან თუნდაც ნებისმიერი რამის საგნის, რაც ჩვენ არ გეკუთვნის. არ აქვს მნიშვნელობა სფეროს, როგორი სფერო იქნება, რომელი სფერო იქნება. ხრატო მოვაყოლე ამას, იმიტომ რომ ტყუილის მამა ეშმაკია, ეშმაკი მოდის, პარავი იმიტომ მოდის, რომ მოკპაროს, მოგატყუოს, გაგძარცოს და გაგანადგუროს. ეხლა შეხედი ნახე რა ხდება. ანუ რაღაცას დროებით კეთილს მოგცემს, მიწიერს, ძალიან მიზერულს, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენგან ძალიან ძვირფას რამეს აიღებს. ანუ სულს. სული იმდენად ძვირფასი არის, რომ ვიცოდე ჩვენ სულის სიძვირფასე, რამხელათი ძვირფასი არის ჩვენთვის, რომ გააზრებული რომ ქონდეს რა არის სული საერთოდ, ადამიანის სული. მაშინ ჩვენ ვერაფერზე ვერ გავწვდით, ამ ქვეყნიურ ვერანაირ სიმდიდრეზე, ვერანაირ ფულზე და ძალაუფლებაზე ამ სულს ვერ გავყიდით. იმიტომ რომ სული არის შეუფასებელი განძი. სული, რომელიც გვაახლოებს ღმერთთან, სულით, რომელთაც ჭვრეთ ჩვენ საღვთო სიღრმეებს და სულით, რომელთაც ჩვენ უერთდებით ცაში ცაწელი ფიმშოთა ეკლესიას და ხვდებით ზეცის მოქალაქე. სულით ხდება ეს ყველაფერი. და ეს არის მოწმობა, სულიწმიდის ბეჭდით აღბეჭდა, რომელიც ჩვენ სულებზეა დაბეჭდილი. ჩვენ არ სულიწმიდის დაბეჭდილები. ნახე რა ხდება ახლა უკვე. კონკრეტულად შედარებები რო გავაკეთოთ რა. ეკლესია, როდესაც იკრიბებოდა, ადრე იყო საერთო მოზიარეობა. ისინი იკრიბებოდნენ სახლებში, იყო სიხარული და ერთობლივი ლოცვა. თქვენ თუ საერთოდ წარმოდგენა გაქვთ, რას ნიშნავს ერთობლივი ლოცვა? ერთობლივი ლოცვა არ არის დადგედა ვიღაცა ერთ პიროვნებას საქსულიერო ლიდერის წოდებით, დადგედა უსმინოთ და ის ადამიანები იყვნენ მხოლოდ ამ მოზიარეობაში. და ჩვენ არ გვესმოდეს, რას ლაპარაკობს სასულიერო პირი კედლებს მიღმა და ვერ ხედავდეთ ის, რას აკეთებს, არ გვესმოდეს ის, რა რიტუალებს ასრულებს. იმიტომ რომ ეკლესია ყოველთვის იყო თანამოზიარეობაში სულიწმინდასთან. ერთობლივი ლოცვა ნიშნავდა იმას, რომ ყველა ადამიანი საერთო სათხოვით ერთიანდებოდნენ და აღავლენდნენ ლოცვას მამა ზეციერის მიმართ და სთხოვდნენ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ღმერთსა და მამას, რომ მოეცა ნუგეშის ცემა, რადგანაც ის არის ჩვენი მანუგეშებელი მამა და ღმერთი. და გადმოდიოდა სულიწმიდა, სული მოიცავდა იქავრობას თლიან სახლს და იყო დიდი სიხარული და დიდი კურნებები და ენებზე მეტყველებები და სხვადასხვა ნიჭები ამ სულისაგან, რომელიც გამოდის მამისაგან ნათლისა. იღრება მამიდან ყოველგვარი სიკეთე. ძის მეშვეობით მოგვეცა ჩვენ ყოველივე ეს სიკეთე. იესოს სახელით ჩვენ მადლობას უხდით მამას და იესოს მეშვეობით ჩვენ კავშირზე გავდივართ მამასთან, იმიტომ რომ ერთადერთი შუამდგომელი ზეცაში ყავს ჩვენი იესო ქრისტე, რომელსაც უნდა შევთხოვოთ. და მამამ თავისი ძის მეშვეობით, რადგან ჩვენი სხეული წავს და მისინაშე იესო ქრისტე არის მსახური წმინდესა კარვისა და მამის წინაშე არის მსახური, ერთგული მსახური, ამიტომ ჩვენი შუამდგომელი არის, ერთადერთი შუამდგომელი ღმერთთან. სხვა შუამდგომელი ჩვენ ადამიანის სახით არ ყავს. ეს არის მხოლოდ ერთადერთი კაცი იესო ქრისტე, ვინც არის შუამდგომელი. შუამდგომელი არის დამაკავშირებელი ჩვენსა და ღმერთთან. ანუ იესო არის გზა მიმყვანებელი მამასთან. ვერავინ მიდის მამასთან თუ არა ჩემით, ამბობს ქრისტე. მე არა ვარ მამა. ჩემით მიდის მამასთან. ვერავინ მივა მამასთან თუ არა ჩემით. ასევე ვერავინ მოვა ჩემთან თუ არა თუ მამა ჩემმა არ მოიყვანა ის. რას ნიშნავს ეს სიტყვები? ჩვენ ამას შემდგომში განვიხილავთ. ერთ წუთი მოვა.
მოკლედ შედარებები რო გავაკეთოთ, ეკლესია დღეს რა სახითაც არის და ეწოდება სამოციქულო, ეს საერთოდ არ არის ის ეკლესია, რაზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, იმიტომ რომ ეკლესია არის ის, რაც შენი სახლია და როგორ შეიძლება ეკლესია იყოს სახლში, ამას შეგიძლიათ თქვენ თვითონ ნახოთ ფილიმონის წერილი პირველი თავის მეორე მუხლში, როგორც წერს პავლე მოციქული ეკლესიას, რომელიც ჩვენ სახლშია. რა თქმა უნდა, ეკლესია არის ის თითოეული მათგანი, რომელიც არის აღბეჭდილი სულიწმინდის ბეჭდით და აღიერებს უფლად იესო ქრისტეს, რომ მამა მაღალგზნე ის კუდრეთით. მთავარი ფუნდამენტი ჩვენი სარწმუნოების არის იესოს რწმენა. იესოს რწმენა როგორც ძეღვთისას ერთადერთი მედიატორი, ანუ შუამდგომელი ღმერთსა და ადამიანს შორის და არა სხვა ვინმე. რელიგიურმა ორგანიზაციებმა ეს ყველაფერი, როგორც ქურდებმა მოიპარეს სხვისი სარწმუნოება, სრულიად გაუგებრად და უსაფუძვლოდ დააბრუნეს ეკლესიაში ძველი აღთქმის მსახურება თავიანთი ღვთაურებით, იმ ტრადიციებით, საქმეულის კმებით და საქმეულის მსახურებით, რაც არის სრული კატასტროფა და სრული უკვე ამორალიზმი, თავხედობა ეს უკვე, ანუ მე პირადად ჩემთან არ თავხედობენ, იმიტომ რომ ეს არის საღვთო საქმე და საღვთო საქმეს ესენი ღმერთისა და სულიწმინდის მოწინააღმდეგეები გამოდიან, ანუ თავხედობენ ღმერთის წინაშე, როდესაც საქმეულის მსახურება დააბრუნეს ეკლესიაში. ეკლესია ეს არის ახალი აღთქმის თანაზიარებულ ადამიანთა ერთობა და არ შეიძლება რომ ეს გაიგივებული იქნას ძველი აღთქმის ტაძრის მღვდლობასთან. რატომ და იმიტომ რომ ტაძრის მღვდლობა არონიანი მღვდელ მსახურებასაც შეეხება, ხსნა არ არის იქიდან, ანუ თუ რჯული ეს არონიანი მღვდლობა ტაძრის მღვდლობა სრულყოფილებას მოიტანდა და სრულ სინდისის გაწმენდას, მაშინ აღარ იქნებოდა საჭირო სხვა მღვდლის აღდგენა მელქისედეკის წესით, რომ ნაცვლად აარონისა წოდებულიყო. ახალი აღთქმის ეკლესიის მღვდლობის უპირატესობაზე საუბრობს პავლე მოციქული ებრაელებში ძველი აღთქმის მღვდლობასთან შედარებით. რა არის ახალი აღთქმის მღვდლობა? ეს არის სახარების ქადაგება. მე ერთი რამე არ მომწონს მართლმადიდებლობაში და გეტყვით, მოძღვარი არის გამძღარი და მრევლი არის მშიერი. ნახევარზე მეტი საქართველოში ზოგი უსახკაროა, ზოგი ოჯახდანგრეულია, ზოგს დახმარება სჭირდება, ზოგი სამსახური არ აქვს და წამაზია შემჯდარი და ანუ ეკლესია უნდა იყოს ღია ყველა ადამიანისათვის, თუნდაც ღამე არ უნდა იკეტებოდეს ის და არ უნდა იხსნებოდეს მხოლოდ დღის საათებში. ეკლესია უნდა იყოს თავშესაფარი იმ გაჭირებულებისა და იმ უსახკაროებისა, ვინც ასე ვთქვათ შემწეობას ელის და მაგალითად ქუჩაში ზინავთ, ეხლა თავისუფლების რა ქვია ვაგზალზე არის ხოლმე რომ გავედი, კარდონებში ზინავთ ქალბატონებს და კაცები ყრიან ქუჩაში. ვარ ვიცი ხა მე, რა ვიცი მე, ის იმაზე მწყდება გული, რომ ეკლესია ზოგადად ეკლესია ამხელა შენობა არ არის რაღაცა დაწესებულება, რომ მხოლოდ და მხოლოდ იქ რაღაცა რიტუალი შეასრულო. ეკლესია უნდა იყოს აი ამ ასეთი ადამიანებისთვის თავშესაფარი, ასეთი ადამიანებისთვის და ღამე კარები არ უნდა იკედებოდეს, ვითომ ეკლესია აი მაგ ტაძრების თუ ამას ეკლესიის ფუნქცია აქვს, იმიტომ რომ საქმე მოციქულთანთან თუ თქვენ წაკითხული აქვს საერთოდ თქო მაგდენების ყოფა გაქვთ რომ წაიკითხოთ, იქ აშკარად იგრძნობა რომ ეკლესია იყო სახლში, ანუ იკრიბებოდნენ არა, სახლში ცხოვრობდნენ ერთად, ეს იყო მარიამი, მარიამის შვილები, იესოს ძმები არის ნახსენები, ხო და იქ კიდე მოციქულები, მოციქულების მოწაფეები და ახლობით 120 კაცამდე ერთ დიდ სახლში ცხოვრობდნენ. ორსართულიანი სახლი იყო, ეს იყო იოანე მარკოზა წოდებულის სახლი. პეტრეს შვილისა ვამბობდნენ, ანუ პეტრეს სახლი იყო. არ ვიცი ზუსტად რომ ვისი სახლი იყო და როგორ სახლი იყო, მაგრამ პეტრე რო საპყრობილიდან გამოვა ანგელოს მეშვეობით, იქ იმ სახლში მივა და იმ სახლში წერია რომ ყველანი ერთად ლოცულობდნენ პეტრესთვის, რომ განთავისუფლებულიყო პეტრე საპყრობილიდან, იმიტომ რომ მეორე დღეს სიკვდილი დასჯერებდა პეტრეს და პეტრე ორჯერ გამოიხსნა ანგელოზმა ამ ეკლესიის ლოცვის ძალით, ბორკლები დასწვიდა პეტრეს და გამოვიდა საპყრობილიდან და მივიდა ამ სახლში.
და უკობელი ისე შეშინდრა, რომ პეტრეს დაჭერა გაუჭირდა, ანუ როცა სულიწმიდა მოძრაობს და გამოძრაობს და ხარ შენ სულიწმიდის მიერ არჩეული მსახური, შენ ხელშეუხებელი ხარ, შენ უფლება გეძლევა, რომ ყველასთან ილაპარაკო ის, სადაც სული გაგიწევს. ყველასთან იმ გაგებით, რომ ეხა ნებისმიერ ადამიანი, აი მაგალითად ჩვენი ჟინით, რომ ვიღაცას რაღაცა უმტკიცო, თუ ის სულ არ გაუხსნა და თუ შენმა შენში არსებულმა სულიწმინდა არ გითხრა, რომ ამ ადამიანს ჭირდება დახმარება, შენი ეს ეხავნა მიხვიდე და აუხსნა, როგორც ფილიპესა და საჭურის კანდაკის ისტორია რომ მოხდა, ხო? სულ მოუთხრა, მიდი და აუხსენი. თუ სულ არ გაგიცხადა, რომ მიხვიდე ამ ადამიანთან, შენ რაცა უნდა ამტკიცო, უმტკიცო, თუნდაც წერილებიდან მოუყვანო ზუსტი მტკიცებულობა, თუნდაც მოსეს წერილებიდან, აგერ ცოცხლადედო ესაიას 53-ე თავი ქრისტეზე, რომ ის უნდა ჯვარცმულიყო, მაგრამ რო უყურებდნენ, ვერავინ ვერ დაიჯერა, რომ ქრისტეს კლავდნენ. მესიას კლავდნენ. ანუ არავის არ ჯეროდა, რომ მესიას კლავდნენ. ყველა ეგონა, რომ მესია უნდა მოსულიყო რაღაც პოლიტიკური ფიგურა, რომელსაც ვერ დაჩაგრავდნენ და რომაის ტყვეობისგან გამოიხსნდა. მაგრამ სინამდვილეში ისე მოხდა, რომ თითქოს თავისივე ხელით შეასრულეს ის, რაც დაწერილი იყო, მაგრამ არ ესმოდათ. ანუ ცხვირწინადოდ დაწერილი წინასამეტყველებად მარინც ვერ მიიღეს. შენო კაცი ხარ, რომ თავს ღმერთს უტულებო, როგორ მესიაო რანაირად არისო? ჯერ ერთი, თუ მესია ქრისტე იყო, და ელოდებოდნენ იგეთ ფიგურას, რომ მესია ვერანაირად ვერ გაუტოლდებოდა ღმერთს, მაშინ იესოს რანაირად აბრალებდნენ, რომ შენ კაცი ხარ და ღმერთს უტოლებ თავსაო? თუ კი იესო ამბობდა, რომ მე მესია ვარ, ის რაც დაწერილი იყო ჩვენ წინასამეტყველებაში, ახთა ებრაელებს რატო ეგონათ იუდეველებს, რომ თქვათ ეს მესია თავს უტოლებს ქრისტე ღმერთს? იესო არსად არ უტოლებდა თავს ღმერთს. თვითონ წერილიც არ ამოწმებს ამას, რომ მესია, ანუ ის, ვინც უზენაესი ცხებულია და გამოგზავნილი არის, თავს უტოლებდა ღმერთს. ესეთი რაღაცა ძველახმაში არსებობს. ძველახმის ეკლესია არ ცნობს ღმერთს სამებას. არცეთი ებრაელი, არცეთი, ასე ვთქვათ, რაბინი დღეს არ აღიარებს არავინ სამებას. იმიტომ რომ ღმერთი არის იესო ქრისტეს мама, ღმერთი ყოველას мама, იესოსი არ ამატო. ავდივართ თქვენს ღმერთთან და ჩვენს ღმერთთან. თქვენს მამასთან და мама ჩემთან და мама თქვენთან, ყოველთვის იესო. ანუ უნდა ყოფილიყო სხვა ვიღაცა, ვინც საკუთარ თავს мамას უწოდებდა და ქრისტეს мама იყო და ორი мамაზი წაში? მოვალე ერთი წუთი დამანოდეთ. თემას გადავუხვი, ახლა მინდა მოკლედ მოგიყვეთ ერთი რაღაცა. როდესაც მდელი კითხულობს აიდუმლო ლოცვებს ევხარისტიის დროს, ამ დროს მრევლი გაგებაში არ არის, რა ხდება? რატომ უნდა იყოს დაფარული მდელის ლოცვა მრევლისთვის, როდესაც სამოციქულო ეკლესია ერთობლივი ლოცვა იყო? ეს წერია კიდევაც, როდესაც პეტრეზე ლოცულობდნენ, რომ ღმერთს ისინი დაეხსნა, პეტრე დაეხსნა ყოვებისგან, ციხისგან. აი ამ ერთობლივმა ლოცვამ შეძრა მიწა, ბორკლები დასვიდა პეტრეს და საღვთო სულით მოიცვა მთლიანად ის სახლი, რომ სიხარულით ამეთყოდნენ ენებზე. აი ეს წერია საქველმოციქულთაში. და როგორ შეიძლება სამოციქულო ეკლესია უწოდოთ აი ამ ჯამბაზობას, აი ამ მასხარაობას და აი ამ თავხედობას, რასაც ესენი ღვთის წინაშე აკეთებენ ურცხვად? აი ეს სასულიერო პირები. ეს არის, მეგობრებო, შოუ ჩოულებრივი, რა. აი ეს ჩოულებრივი შოუ. ფარდა გაიწია, დაკეტა, წირვა 10 საათზე დაიწყება, პირველ საათზე მთავრდება, შემდეგ კვირას მობიძანით ლოცვა 9:00-ზე დაიწყება. აი ეს არის ამათი ქრისტიანობა? ეს არის ეკლესია? სად არის ერთობლივი ლოცვა? რომელი მრევლი დაგენახიათ, რომ ერთდროულად აი 10 კაცი მაინც, 5 კაცი, ჰა, 3 კაცი მაინც ერთობლივად შეიკრიბოს და საერთო სათხოვარი აღარონოს უზენაესის წინაშე სადმე, ხო? არა, მნიშვნელობა შეიძლება ტაძარში, შეიძლება ხატის წინ, ან ვიღაცა აი ჯერთი როგორ გაუკუმართებული აზროვნება, ხო? შენ თუ იმის გიჯერა, რომ ხატით ხდება თაყვალისა მაღმერთის და ხატით გისმენს ღმერთი, რატო იმის არ ჯერა, რომ თქვა და არ არის არც ხატი, არც ტაძარი, არც არაფერი და ისე შეესთხო ღმერთს? მაგალითად ხისკია მეფე ბიბლიაში მუხლებზე დაეცა, როდესაც სანხერები მოადგა იერუსალიმის კედლებს. სო აღებული იყო უკვე ფაქტურად ალყაშყავდა მოქცეული 175-ანი ჯარით. მაგრამ მუხრებს დაეცა ხისკია და ღმერთ შეესთხოვა შემწეობა. იმ ღამეს 175 ადამიანი გაუწყვიტა დამსჯელმა ანგელოზმა, ღმერთის ანგელოზმა, იმ სანხელებს, რომ გაწრებული უკან დაბრუნდა, ვარ შეხებოდა იერუსალიმს. და თუ იერუსალიმის კედლები დაიცვა,
ღმერთმა ამ პატარა ერთი მეფის სამხერების ლოცვით, იმას არც ხატი გამოუყენებია, არც ფანჯარა, არც სარკმელები, არაფერი არ გამოუყენებია, უბრალოდ დაემხო ღმერთის წინაშე და თავზე ნაცარი დაიყარა და მთელი გულით შეესთხოვა, რომ გადაერჩინა ისრაელის ხალხი ამ ის ასურეთის მეფე სამხერებისგან და ეს ყველაფერი ჩაწერილია იესაიას წიგნში. Da, ღმერთმა დაიხსნა თავის ინტერესგან, ანუ თუ ჩვენ მახედარწმენა არ აგვაქვს, რომ ელემენტარულად ხატის დახმარების გარეშეც ღმერთს შევთხოვოთ, იქ საერთოდ არ გამოუყენებია ეს ხისკია მეფეს იესოს სახელი და რაღაცა ჯამბაზობები, იქ წირვალოცოდა ღვთლები არ მოუყვანია, ხო იერუსალიმის ტაძარში არ წასულა. თავის სამეფო დარბაზში შევიდა ოთახში და დაუმხო ეს გაუშალა ღმერთს წინ, ანუ უზენაესის წინ გაშალა ეს სამხერების გრაგნები და შეხაღა და ღმერთს ნახე, როგორ რა დღეში გვაგდებს სამხერები და როგორ შეურაცხყო შენი სახელი აი ამ ასურეთის უგვანმა ხელმწიფემო. და კიდევაც წერია, კიდევაც ბიბლიაში მეფე ხისკიას ლოცვა, ძალიან მომწონს მე ეს ლოცვა. აუცილებლად დაიმახსოვრეთ მეგობრებო, რომ წმინდა ადამიანები, მართალი ბიბლიური ადამიანები, რომლებიც მოღვაწეობდნენ ძველი აღთქმის ეპოქაში, ისინი აუცილებლად და ყოველთვის ლოცულობდნენ ჩრდილოეთის მხარეს. არასოდეს არც სასულიერო პირები, არც იერუსალიმის ტაძარი არ იყო აღმოსავლეთის მხარეს. აღმოსავლეთის მხარეს საკურთხევლების აშენება შემოიტანა სირიულ რომაულმა ბიზანტიურმა რელიგიამ. ეს ნიშნავს მზის თაყვანისცემას. იესო ქრისტე ჩაანაცვლეს მზის თაყვანისცემის სიმბოლო, ზოდიაქოს სიმბოლოა და 25 დეკემბერს აღნიშნავენ ქრისტეს დაბადების დღეს და 25 დეკემბერს იბადება მზე ახლიდან, ანუ კვდება და მესამე დღეს აღდგება, იბადება. ეს არის ზოდიაქოს ნიშანი. 25 დეკემბერს მარტო ქრისტე არ დაიბადა, 25 დეკემბერს დაიბადა მითრაც, ენქიც, თამუზიც და ეს ბაბილონური სამებაროა და ისიც, რა ქვია, ებრაელებსაც ჰქონდათ ხოლმე იახვე, აშერა და ბაალი. ბაალიც 25 დეკემბერს დღესასწაულობდნენ და შვილებს წირავდნენ. მოკლედ, ერთმა მითხრა, რომ ცხრათვე გამოდის, რომ გადაიანგარიშოო რა, 7 აპრილს არისო ხარებაო და შობა გამოდისო, ცხრათვეო, 7 იანვარს არ გამოდის, ცხრათვე. და თუ 25 დეკემბერს დაიბადა, ესე იგი 8 თვე უწევს, რაღაც 8 თვე და რამოდენიმე დღე, 9 თვე სულა დასრულდება. და რავი, ახლა ნაადრევად დაიბადა ქრისტიანო, თუ დეკემბერში არის, მოკლედ მაინც არჯდება რა. ადრეამდე ნივნისში იყო ხარება, ზოგი ამბობს 7 აპრილს არის, ვერ გავიგეს, უძრავია, მოძრავი არის, ყოველთვის 7 აპრილს არის, ვინ რა მოიგონა, მაგრამ ფაქტის სახეზე არის, რომ 25 დეკემბერს ქრისტე არ დაბადებულა, არც 7 იანვარს. იმიტომ რომ რომის პაპირო გამოვიდა, თქვა ესეთი რაღაცა, ეხლა ვინც არის, ხო, ვინც ახავთ რომის პაპი, თქვა რომ და წმინდა ვინც იყო ამ რომის პაპის წინ, ვინც იყო შევარდანაძე, რომ ჩამოიყვანა საქართველოსში, აი იმ რომის პაპმა თქვა, რომ ჩვენ არ ვიცით ზუსტად ქრისტეს დაბადების თარიღი და არც ადგილი სად დაიბადა ქრისტე. ანუ ზუსტი მდგომარეობა არ იციან. არც ბეთლემიციან სად იყო, იმიტომ რომ იქ ეფრათას ქვეყანა წერია და ხეთების ტერიტორია იყო და რა უნდა პალესტინაში ცალკე გაურკვევლობა არის. და მეორეც ბევრი რაღაცა ცვლილებები არის, ხო, თვითონ ოთხ თავშიც გენეალოგია საერთოდ თავდაყირადკას, მე ამაზე ხშირად მისაუბრია ხოლმე თქვენთან. ზოგადად არავინ არ იცის ეგ დღესასწაული და საერთოდ 7 იანვარი იქნება თუ 14 თუ რავი აპრილი იქნება თუ მაისი, ამას ჩემთვის არსებით მნიშვნელობა არ აქვს. მე საერთოდ არ აღნიშნავ მაგ დღეს და როგორი ის არის, იცით, ანუ დღესასწაულები, ეს არ არის ბიბლიური დღესასწაულები, რასაც ჩვენ გვასწავლიან. ბიბლიური დღესასწაულები არის ებრაული კალენდრით სულ სხვა, ხანუქობა და ის რასაც ებრაელები მისდევენ დღეს. ექვს სხვა ბიბლიური სხვა დღესასწაულები თვეების მიხედვით, ებრაული თვეების მიხედვით. ეს ქრისტიანულ, რომაულ, სირიულ, ბერძნული რაღაცა. საშინელებაა, ეს კატასტროფა, ეს არის მრავალღმერთიანობის სიმბოლო. ანუ ყოველი დღე რაღაცის და ვიღაცა ადამიანების დღესასწაულია, გაღმერთებულები ხავს. ანუ თქეულებრივი ბიზანტიის, ანუ მართლმადებლური წმინდანები, ასე ვთქვათ, ესენი არიან ღმერთები ჩვეულებრივი. გასხივოსნებული ბერები და ისინი და ღმერთის ხარჯში ხავ და ლოცულობენ. წმინდაო დიმიტრი შეგვეწია, წმინდაო დავით შეგვეწია და რაღაც აი ეგეთი დამოკიდებულება აქვს გამიგე, რომ შუამდგომლად დაიყენეს ღმერთთან. არა და ძალიან ბევრი წმინდა მამა ამბობს, რომ თუ შენი სული სამოღვაწეოდ არ არის გასული საასპარეზზე, სასულიერო ასპარეზზე და შენი სული მარადიულობის არ არის მოხმობილი, რაცა უნდა 1000 წმინდანი დაგისახელო და იმაზე ვილოცო, აზრი არ აქვს.
Azi era, ca es practica și iar cu aragat, mi-a nebis, mi-a martut, tona, loțua, șemțe, oba, ima rogona ghișuelu, șen, rudesat, șen, tuton, arahan, momza de bulirom, ca asta rog ze bihmerta, nu, șen guliera, riscat să mergi sub taru, șen și ceaiul, rusul, mi-a dismat. Rasul urep, imas, ima rogon mi-a acția, oila, erti, zgrit armedis, ho, schoada schoa, nici suli ertiar. Ratokin da mai izda mai intro, mai vigața mama o tuarare, isumna suli mi-a ara, arșeli pe izma mama o luarare, zame ile para cu sahara bazes, iesom tkua, este tira gațaro, iesom tkua, rot, adi de da, mulțumesc, te da, mulțumesc, idna kidem de, ramuhta Ierusalim, anu i hau ce mi mulțume, da suli mi-a mulțume, suli mi-a da, am mulțumesc, iesoze, da guazde, ce în hoila pers, ima se rasa, iesoa sau liga. Am tot un sul liga sau liga. Ahar, ce de bășe, mi-a zis că sau liga de la gaz, ce poate da liga. Tot un sul liga sau liga. Pe ha, paralel de biruga, valut, mi-a zis că sunt zahira. Eclesia și vitom eclesia și ai să arăți pseudo eclesia, ca ai tazari, ca ai sandeni halhi, a hutia ta si cația tura viratari, da usmes am ert pironebas, vigața meupes, anu ert pironul. Vigața martuesc sulie liders, romelis lotsuis și narsi aresmis mreus. Ce zoli cartulie, maga stau idau nebot, saharebis texti caresmi, de mama o romu martaus, izgan marteba caresmi. Mevi, utkuiat kideo, ce tu sasul bilepso, rasat, beda uitenian, mama o kitholopso, saharebis de mereu martau, ho, ha, se se caresmi. Azi, ha, am hedat fisaris, asta tu ca religiuri sibenelia. Eseți menit una mie, o eseți în hod. Ara le auzi le beliro, ceau cum au desit webso, eseți menit una mie, o eseți megobre, bă, truili. Truili, eu am idee mea în eclesia și s-a dat mea, armes mi stui, sin, las la paracove. Arșe, bă, ceau, imaș șeși, lept. Paul, am asta, am uitat un sub. Eclesia și jobia, hutisit hod, wow. Vidre, casa gheba, tu tam. Tam vițo de ragaigu, ce m-am smenel. Am zet gata uho, ura, dila sa cam o șemez de gata uho, da uhsna. Vei la paracove, merge. Vidre, ერთი წივა ჩავატარო, ისი 4 საათიან, 3 საათიან და გავიქცე სახლში და ფული ალუ ამ სახურებაში და ცო, მეორე გადავყარო. ძალიან ბევრი ახალ ადამიანი მაგალითად კითხვა უშდება, მიდის მამაოსთან და შუა საუბრის დროს მამაო შედის საკურთხეველში, ცო, აღებებს ამას თავს. თო ძალიან რთულია, გამიგე? როცა ამ პასუხისგებლობას იღებ, რომ შეთან გაჭრებული ადამიანი მოდის რაღაცა კითხვები, თუნდაც აი ღმერთი არსებობს, როგორ დაუახლოვდეთ ღმერთს? ღმერთი გამაცანია, მგდელო ან გეკითხება რა, როგორ უნდა გაასნო მგდელი? ჯერ ერთი რატომ მიდიხარ მგდელთან? Imitul lui Hudris Moaleova Arabi, se gara, mai izda mai izimaskitho. Arthur Tele Maricia, beviragața. Ce e beviragața, lui Citev Saulu, trebuie să-ți sulezi mena cu asta. Asta e visi în celul de bine, ragața. Se ha, zox, visa stau iga una teba, imani la paracos, paule, homos, ho, dar visa zgamuț hadeva mie ce mai izga cum de suvinț la paracop da odată, ta utmos, adgiri, visa zgamuț hadeva mie ce da, imas maus minus. Holo, visa ne vezem metrolepsu, nu ne vezem loțulopsu. Iski gacum de su, tu erax ne sam tau is loțulopsu, da? Tauis, tauis, mimart, da, mertis, mimart, da, tauis, tauši. Anva zahar, eclesia, unai, o zerto, bliu, loco, hoela, suna, esimo des, rast, ho, suzenais. Da, magci, o zeme, rasat, slebi, vakur, debo, diho, hoela, tauis, sasato, anu, galobele, bi ras, galoben, hot, extišinar, si ares, ne, dubro, dragas, tonze, imaze, kačamo, tonze, dragas, akuja, panatikur, simšu, desimašu, neziare, bienro, kargat, hdebia, na, ragasa. Sicilanii modis, da, uai, mi-era magaria. Asta e un lucru de lebic. Ragat se gaulco, textele, schitulobe, nimas, bolom de art, schitulobe, nim condachidan, zog sahtebia, zog sajtu tan schitulobe, da, lișbi male morcine ciruas. Zog imagali, da, ca idumlo, ciru, locep sa cara schitulos, proscomidiaze, barzi mi scurtheuaze, podișemosuaze, iknematu, huinis ceasmaze, scasuas, ha, uai, am colo pe sa idumlo, locep imozdeus, ho, zog, ezareba, imi sa schitulat, zambe, geminahia, home, ori purcele, gada, upurcele, au de asta, arța ukitria. Mocle dragații soțam țams, meu un mes modes, imis, rasați, coați, gerti sa solul lideri, arau nera, de tundați jos, lideri un mes modes, rasme la paracheba. Tu mei ar mes misis, rasme la paracheba, mașin cu ele dau diurne, ima da mia tamne, ima sacre buluș, da, ima uitam eclesia strome zahia. Asta e rom, mego brebo, magis fedare, eu vine doar, că intom, kada gehedat, rompirueli, samucicul eclesia, iho, ciole, brevi, sahli, Registrerebuli sahli, sada cik, ce bude ne nara, ori pirone bada liderebi, dar i koje su drži sahli, ja ne ragaca, ho, isi ko kristijane bi sahli, sada cko ili ertat cko rodre. Ikramo na asocikaci, asomocikaci, gači ne im saksa, ho, ertijano bai, ok, smis.
იკრიბებოდნენ ამ სახლში და შემდგომ ეხა ვისაც სახლი ჰქონდა სახლში წავიდა და ვისაც არ ჰქონდა სახლი მან დარჩებოდა. აი ესეთი ის იყო, ანუ ეკლესია არის ერთი სხეული, ხო? შენი სხეულის ნაწილი თუსტკივა თუ რაღაცა უჭის, შენც უნდა გადარდდეს და უნდა უკურნალო. აი ამიტომ მოვიდა ქრისტე. ესე იგი გაჭირებულებს ავადმყოფებს ჭირდებათ კურნალიო და არა მართლებსო, ხო? მართლებს რა შეჭირდება? მართალი ხარ, მართალი ხარ. ჯერეთი ქრისტემ არ გითხრა შერო, შენი საქცელებით ახ მართავე და აი რაღაცა სიკეთეს თუ გააკეთებ, ეგ გაგამართლებს ღმერთის წინაშე. ან რაღაცა ტაძარში სანთეს თუ დაანთებ და მამაო საქცელებაზიერებას ჩააბარებ და ამ რელიგიურ წესებში ასრულებ, გადარჩები. ეს არის ჩვეულებრივი დემაგოგია და საერთოდ კრეხელობა ეს. ქრისტეს არ მოუტანია, ქრისტე დაუმსახურებელ მადლს იძლევა და არა რაღაცა ან წახვიდე იქა და რაღაცა რიტუალები შეასრულე. საერთოდ თავდაყირად გას ეს ყველაფერი. ყველანაირი დოგმატური კუთხით ეს ექნება სემინარი, აკადემია, სასულიერო იერარქია, სულ არის მოწინააღმდეგეების სულიწმინდას. აბსოლუტურად სულყოლა რა, ძველი ახსნის მძლებს აგვა და რო შეხედა და გული გაგისკდება რა, არც მოგინდება სულიერო უბრალოდ ელემენტარულად დაელაპარაკო რაღაცა რა ამ ადამიანებს და რა აზრი ხო ვერცა უხსნი, იმიტომ რომ ეგრევე გიწოდებენ სექტანტი ხარ, იაგოველი ხარ, ბიბლიაზე კაცს ელაპარაკები და იაგოველი ხარ და სექტანტი ხარ. აი რა უნდა ელაპარაკო და გამოდება და ეძახენ ქრისტე მამაო ეს კრეხელები რა. ანუ ესე იგი ზეცაში სხვა ღმერთი ყოფილა, ვინც თავის თავს ცხო, ანუ მამას ცხო. ქრისტე რას ნიშნავს? ქრისტე ნიშნავს ცხებულს. Ну ეხა რა ვიც ამაზე საუბარი, ზედმეტი არის ჩემ ციკში ყველაფერი აღწერილი მაქვს. აი ელემენტარულად დაფიქრდით ხოლმე, რომ ეს ფინანსები რაც იყო ეკლესიაში, იყო საერთო და არავინ არ თვლიდა რაიმე ნიუც ჩემთან შენად. იქ ჩემი და შენი არ იყო, იყო საერთო. საერთო რას ნიშნავს? იცი მაგალითად, ჭიქიდან სვავდნენ, ერთი ჭიქიდან სვავდნენ, მოზიარობა იყო, იყო სიყვარული, ერთობა. არავის არ ქონდა იმას მეტი შემოსავალი, ამას ნაკლები შემოსავალი, ყველანი ერთიანად ნაწილდებოდა. რომ გაჭირებული მათ შორის აღარ იყო და რა ის ეკლესიაში მიდიხართ ხალხო და რა სადადიხართ, დიდი ძალ მაინტერესებს, ხალხი გაამათხოვრეს მესანთლეება და რაღაცა წმენდაობა დასვეს ტაძრებში და ეს არის ეკლესია, თვითონ კარგს აჭამე, კარგს ასვავე, დადიან გამწღები რომ ღიპი ჩამოგდებული აქვს უკვე. კაი დასაკლავი ნასუქალი ცხოვრებივით არიან ეს მღვდლები რა. აი ეს არის თქვენი სირცხული რა, ვიღაცა კრეხელ გიგნაზეს, აქ 5600 ლაიკი და 500 თუ 600 გაზიარება. ეს არის სირცხული უბრალოდ, ქართული ერის არის სირცხული. და მთლიანად თავზე ლაფის დასხმა. ვაი მე არ მესმის. კიდევ არ მესმის საერთოდ ვაფშე რა საწმუნოებაზე საუბარ, აი ეს მართლმადიდებლობაზე. არც მართლმადიდებლები ხართ თქვენა, არც ქრისტიანები ხართ თქვენა და არც იესო გიყვართ თქვენ. საერთოდ მამაზე საუბარი ზედმეტია. მამამ დიდი ხანია თქვენგან ზურგი იქცია და პირი იბრუნა თქვენგან. რო თქვენ ლოცვებს არც ისმის. პირდაპირ წერია, მას არ ჭირდება ცოდვილი კაცი, რომ მოусმინოს. ღმერთი მართლების ლოცვას ისმის და არა ცოდვილი კაცის ლოცვას. ღმერთი ცოდვილები არ ჭირდება. რა შეჭირდება ცოდვილი და კრიმინალი ღმერთს? თუ შენი გული არ შემობრუნდა და არ წავიდა ღმერთისკენ, ხო? და სიმართლე არ დაიცავი და იმ სიმართლეს ბოლომდე არ გაყევი და იმ სიმართლის ქნაში ფული არ აიღე კიდე. რა შეჭირდება ღმერთს ეგეთი კაცს? ყველაფერს უყიდის, ხატებს, ჯვრებს, წმენას, ნათლობას, ჯვრისწერას, მიცვალებულ და მსახურებას, გალობლებს, მეტავითნებს, ყველაფერი ფულზე იყიდება. ნებისმიერ ადამიანი, აი ეს თითი თითულიანი ეგრე მრევლს და ყველას თავის რაღაც შემოსავალზე ფიქრობენ. რამდენი კაცი მოა ფოტოებს უღებენ, მე რო უგზავნიან მასონებს. აი ნახე რამდენი ტაძარში რამდენი ხალხი მოიყვანეთ და რამდენი ადამიანი დაუღუპეთ. ეს არის სულის გაფუჭების ერთ-ერთი წყარო. აი ეს ტაძრები ადამიანები სულ საფუჭებენ მან და მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახია იქიდან გამოსული, ზოგი მრუშობაში ჩავარდნა, ზოგს ოჯახი დაუნგრევია და ეს მამაოები იცი როგორ იძახიან, ნამდვილად რომ ბიბლია უნდა იკითხებოდეს ეკლესიაში და ბიბლია უნდა იყოს ერთადერთი წყარო, ესენი ამბობენ რომ ვინც ბიბლიის კითხვა დაიწყო ან გარეკა ან კიდე დიდ ცოდებში ჩავარდა. არა და დიდ ცოდებში ჩავარდნები არიან თვითონ, იმიტომ რომ იქ სადაც გაუკუღმართება წმენის დაცდენილია 60 კილოს სწავლებას, იქ ყოველთვის იქნება დიდ ცოდებში და გამომჟღავნება, მაგალითად პედოფილია, როგორც მამათმავლობა, მრუშობა, მრუშობა უკვე რაღაცა თოთოთ აღარათვლია, მაგას სიყვარულად მიიჩნევენ მრუშობას. უკვე მამათმავლების ქორწინებაზე დაუშვეს და ესენი არ ვიცი რას ელოდებიან, ალბათ შეიძლება ესენი წუშობენ, ოღონდ ჩუმად რა. ჯერ არ გამოუცხადებია საპატრიარქოს და დაწერენ თუ არა ჯვარს მამათმავლებს. შეიძლება ეგეც მიიღო, იმიტომ რომ გლობალური ეკონომი ეკუმენისტური ის არის, საბჭოში არიან გაწერიანებულები და ვალდებულები არიან ეს მიიღონ, გამიგე და თუ ამას დააკანონები როგორც რომის პაპა მიიღო ეგ გადაწყვეტილება, ხო? დაამთავრდა ხალხო, ვინც მან დადიხართ ყველანი მეგონებით პიდარასტები რა.
ჩაოლებულოთ მე ვეღარაფერს ვეღარ გეტყვით თქვენ რომ რა ის ქრისტიანობაზეა საუბარი პავლე პიტაპირამოს მოიკეთეთ თქვენ შორის აღღრევნიო ანუ აღრევა არის ეგა რომ ის რაც ღმერთს არ დაუწესებია და იგეთი მოძღრება მაგალითად ის რომ ეპისკოპოსს ცოლი არ უნდა ყავდეს და სადღაც მონასტერში არის ქაჯივი ცხოვრობს და მამათმავალი ბერებს ზრუნავს ეს მეგობრო ეს არის ჩაოლებული საგიჟეთი რა ეპისკოპოსს მე იყოს ერთი ცოლის ხმარი საიდან მოიტანეთ ეგ რომ ეპისკოპოსს ცოლი არ უნდა ყავდეს ვისი ეპისკოპოსები არიან ესეთი ანუ ისინი მღვდელმთავრები არიან ქრისტეს მღვდელმთავრობა არავის გადაეცემ. ვაი საკითხები რა არის იცი ადამიანებს გადარჩენა უნდა და ეს ადამიანებს გადარჩენას კი არაცდებენ ესენი ხუპავენ როგორც ქრისტიანობს ხო თქვენ თუ თქვენ უკეთურ და იცით მისაცემელი კეთილის შვილთა თქვენთა რაოდენ უფრო ის მამაი თქვენი მოსცემს სულიწმინდას რომელიც თხოვდნენ მას ესე იგი მამას მე არავ მამას უნდა თხოვოთ რომ მოგწეს სულიწმინდა გამიგე რა სამაო ზიესო მე კი არ უნდა მთხოვოთ კაცო მამას მამაო ჩვენო გასწავლა რა ვიცი სადამობს იესო რომ ჩემი ხატის წინ იბიოცე თუ ასეთი მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს ლუკა მახარებელი კი არ დახატავდა იქ რაღაცა ღვთისმშობლის ხატსა ჯერეთი რანაირად ღვთისმშობლის ხატი რანაირად არის ეგ მეოთხე საუკუნეში შემოვიდა ღვთისმშობლის ხატი მანამდე არ არსებობდა მარიამი ყრმით ხელში ეს დაამტკიცა ეფესოს კრება მანამდე არ ქონდა ქრისტიანებს ეგეთი რაღაც არწერი არც ირინეოს ლიონდაში არც იუსტინე წამებულის ნაშრომებში თუ მარიამის ყრმით ხელში გამოსახვა ხდება უკვე 431 წელს არანაირი ღვთისმშობლის დოგმატი, არანაირი მარიამი ყმით, არანაირი ხატი არ არსებობდა პირველ სამწუხაროდ ეკლესიაში. თვითონ მარიამიც კი ლოცულობდა მამა ღმერთზე. მასაც ჭირდებოდა გადარჩენა. მიუხედავად იმისა, რომ იესოს დედა იყო, მერე რა, მოკდავი ქალი იყო და მიიცვალა, ხო? ანუ სიკვდილი შეეხო. და მერე თვითონ ამაღდა რაღაცა გააღმერთეს, ცის დედოფალი გახადეს, საკმეველს უკმეველ ლოცულობენ. იქ მარიამი ღვთისმშობლის ხატი ლაპარაკობს იქ სასწაულებს ახდენს სისხლის დის და რაღაცები წავიდა რა ფანტაზიები რა და საშინელი ისინი რა ფრთხილად იყავნ მე რო ყოველას მაგას ვეღონები სასწაულებით არასოდეს არ იწმნოთ ღმერთი ღმერთი იწმნოთ სიტყვით ღმერთი ისწორეს სწორი სწავლებით დანარჩენი ყველაფერი რაც ანუ ანგელოზმა გახაროთ და ცაზე ნიშნები და სასწაულები მოხდეს არ იწმნოთ არავის ანგელოზიც რო ჩამოვიდეს და სხვა რამ გითხრათ რაც არ უსწავლებიებთ მოციქულებს ხო თუნდაც ის გითხათ რომ იესო ღმერთია არ დაუჯეროთ არავის არც მამაოს არც ანგელოს არც არავის არ დაუჯეროთ ეგ იმიტომ რომ ვინც იესოს ცნობს როგორც ღმერთად იმისთვის არც მამა არსებობს და არც ძე იმიტომ რომ იესოს არასოდეს არ გაუტოლებია თავი ღმერთისთვის და წამში გიწერიათ იესო ამბობს ანუ წამში ამბობს ღმერთი ღმერთისაგან ჭეშმარიტი ღმერთისაგან როგორ შეიძლება ღმერთი იყოს ვიღაცა სხვა ჭეშმარიტი ღმერთისაგან და დაქონდებარებული იყოს იმ ღმერთზე რომელსაც მამას უწოდებს და საკუთარ თავზე მაღლა აყენებს ეხლა არ თქვათ ვიღაცამ კაცობრი ბუნებით ამბობს რა კაცობრი ბუნებამდე სანამ მოვიდოდა ხორცში სიტყვა ღვთისა მანამდე იყო მამის მორჩილი ზეცაში და ყოვლის მართველი კაცის ძე ამომეკიდებაც ხო მაგასთან როცა ესაუბრება მოწაფეებს ვინ გონია თქვენ ეს კაცის ძეო და ზოგი ეტყვის იერემიაო ზოგი ელიაო ეს რა შეიძლება მე თქვენ ვინ გონი ვართო? ვინ არის ეს კაცი ძე? ანუ მე ვინ გონი ვართო? თვითონ ამბობდა რომ კაცის ძეს იხილავთ, ძეცაში აღმავას, კაცის ძეს მოკლავენ, ჯვარზეა გააკრავენ. თავის თავს უწოდებ და კაცის ძეს. ვინ იყო ეს კაცის ძე და ეტყვის მე პეტრე შენ ხარ ძე ღვთისაო. მას არ უთქვია რომ შენ მამა ღმერთი ხარ, ან ცოცხალი ღმერთი ხარ. ღმერთის ძე ნიშნავს იმას რომ ის არ არის თვითონ ღმერთი. თვითონ ლაქტანციუსი წერს რომ ნებისმიერი ღთაება რომელიც ემორჩილება უდიდეს ღმერთს ის თვითონ არ არის ღმერთი რადგანაც დაქონდებარებული ერთ ჭეშმარიტ ღმერთზე ეს არის მამა ღმერთი მამა არის არამარტო ქრისტეზე არამედ ჩვენც ყოველას მამა არის მამა იმიტომ არ არის რომ ძე ყავს მას მრავალი ძე ყავს მრავალი ასულები ყავს ღმერთი მამა ყოველაფრისა არამარტო ძის არამედ თელი სამყაროს იმიტომ რომ მიზეზია სიცოცხლის წყაროა და ეს სიცოცხლე მისცა ძეს და თუ მისცა ნიშნავს იმას რომ მანამდე არ ქონდა რადგანაც იმაზე ვინ დაწერია რომ ვინმეს გამე მიიღო ეს ნიშნავს იმას რომ მას მანამდე ეს თავის თავში არ ქონდა და რადგან არ ქონდა ამიტომ მისცა მამამ თავის ძეს სიცოცხლე თავის თავში როგორც მამას აქვს სიცოცხლე თავის თავში ასევე ქონდეს თავის ძესაც სიცოცხლე და რასაც მამა აკეთებს ძეს მსგავსად აკეთებს იმიტომ რომ მამისგან სწავლობს ქრისტე მამისგან იღებს და ამბობს კიდევაც რომ როგორც мама აღადგენს კუდრებს, ასევე ძეც აღადგენს კუდრებს. მე შემიძლია ჩემი ნებით დავდო ჩემი შეული და კვლავ დავიბრუნდე კიდე. ეს ცნება მიმიღია мама ჩემისგან. ის არ ამბობს რომ ეს მე ვაკეთებ ამას. როგორც მეტი, არამედ ამ ცნებას ვიღებ мама ჩემისგან. მჭირდება დახმარება რომ ეს გავაკეთო. გავხსენოთ ლაზარეს აღდგინება. ლაზარეს აღდგინებაზეც мамას თხოვს დახმარებას. მე ამბობს კიდევაც რომ მე ეს იმიტომ
თქვი რომ მათ ირწმუნონ შენი. იესო მოვიდა რომ შენ ირწმუნო მამის არსებობა. ხვდები, ანუ იესომ გაგვაცნო მამის ბუნება. იესო არის გზა ჭეშმარიტება სიცოცხლე, ვისაც ჩემი სწამს არ ეხილავს საუკუნო სასჯელს, არამედ გადასულია სიკვდილიდან სიცოცხლეში. Ანუ სიკვდილის გაგება ორნაირი, ერთი ფიზიკურად ხვდები, მაგრამ მეორეა, რომელიც საუკუნო სიკვდილში გამწყდას, ეს არის სულიერი სიკვდილი. სულიერი სიკვდილი არ არის სულის მოკვლა, როგორც ქრება და სულ დამთავრდა. Ara, სულიერი სიკვდილი ნიშნავს სიბნელეში მყოფობას. Სამუდამო სიბნელე კი ის არის, რომ არ ირწმუნე ნათელი, არ მიიღე ქრისტე და შენ სულში არ შეუშვი სულიწმინდა. Ეს არის სულის სიკვდილი. Აი ამას აკეთებს ქრის სასულიერო იერარქია, საპატრიარქოს სახით. Არც თვითონ შედიან ამ სინათლეში, არც სხვას უშობენ და თუ ვინმე სასულიერო ნაპერწკალი გაუბრწყინა თავში და თავი გაუნათდა, იმას სექტანტს იაღოვეს უწოდებენ, ან ერეტიკოს და ან პროტესტანტს უწოდებენ, ხო? როგორ შეიძლება ეს სულიწმიდა ვინმე საკუთრება კი არის სულიწმიდა თვითონ ნიჩეს და თვითონ ადგენს. შენ შეიძლება ხარ სულიწმიდაში და თავი გონია რაღაცა ხელდასხმული. აუ გავადრო და მიგატოვებს ეს სული. ახან უნდა, იმიტომ რომ როგორც საული მიატოვა, საულსაც ქონდა ეს ცხებულება, მაგრამ მიატოვა. ცხებულება სულიწმიდა საულ. რატო მიატოვა? იმიტომ რომ იმიტომ მიატოვა რომ ამბიციური იყო საული, ანუ საკუთარ თავს ენდობოდა, საკუთარ კლავმარჯვენას ენდობოდა, საკუთარ გადაწყვეტილებებს ენდობოდა. ღმერთს კარულსმენდა, აბა, ღმერთს კარულდებოდა. სხვადასხვაგვარად ძალიან ბევრი ადამიანის მოწმუნე გავს საულს. აი, თუნდაც დააკვირდით, ხო, თავისი ჟინით დაადგენენ მოძღვრებსო და აღარ მოუსმენენ მასუდგმულებენ მოძღვრებასო, ამოს პავლე მოციქული. ბოლო ჯამს გამოჩნდებიან ესეთი ხალხიო და ესეთი ხალხი უკვე არიან, მრავლად არიან. და იშვიათი არის, ვისაც აი ღმერთი რაღაც ჩემსავით გაუნათებს თავს და მიხვდება რომ წუნპეში არ. ძალიან დიდ იმაში არის, კანალიზაციაშია. ამათმა ხო სულ გაუშვეს კანალიზაციაშია ლოგიკური აზროვნება და ამბობენ რომ შეუცნობელია ჩვენთვის ღმერთის გზებიო და გონები და ლოგიკითო ვერ ჩაწვდები სამების დოგმაზე, ხო? ჯერ ერთი ღმერთს სამების დოგმაში ვერ მოათასე, იმიტომ რომ мама ყველა ღმერთი არის. ის мама არ გამოდის თავისი სხვა მამისგან. ძე გამოდის მამისგან, მაგრამ мама არ გამოდის მამისგან და არანაირად არ არის აქ სამების თანაარსობა და ერთარსობა, ვერანაირად ვერ ჯდება, იმიტომ რომ мама ამ ორივე ღმერთი და мама ყველა მაძისა და სულიწმინდის ღმერთი არის. ძის და სულიწმინდის ღმერთი რომელიც გამოდის იმისგან, ის ვერ იქნება ვერანაირად мама, ძე და სულიწმინდა ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი. იმიტომ რომ ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი ეს არის მხოლოდ ამ ორივე ღმერთი და мама. ეს არის мама. ყოველი სამყრობელი. ძის და სულიწმინდის ღმერთი და არა მამაძე და სულიწმინდა ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი, როგორც ახლა ესენი ასწავლიან, ხო? ეს მოხდა შემდეგ დამახინჯებით. თვითონ იესო ამბობს, რომ მე არ მცეთ თაყვანი. მე არა ვარ ის ღმერთცეცი თაყვანი. დაეუნება კიდევაც, რომ დაეგიცნო და შენ ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთს, ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთს, მამას და მას, ვინც მოავლინა იესო ქრისტეს, ანუ ვინც მოავლინა იესო ქრისტეს, რადგანაც იესოს რწმენით უკავშირდებით მამასთან. იესო მიიღო თავისი სხეული დაზიანებული, ჩვენი დაზიანებული სხეული და განა ახლა ასე თქვა ის ხო მეორე ადამიანია მამასთან წარადგინა ამ სხეული და ამიტომ არის შუამავალი რომ ჩვენსავით ტკივა ჩვენსავით განიცადა ჭრილობები შუამდგომლობა შეუძლია მას ჩვენი ტკივილები ჩვენი მდგომარეობა ესმის ამიტომ არის შუამავალი რომ მანუგეშებელ მამასთან აქვს წლომა და გვაძლევს ნუგეშინის ცემის სულს мама იძლევა ძის მეშვეობით სულს იმიტომ რომ მანუგეშებელი мама მოსიყვარულე мамаა და თავისი შვილებს ზრუნველობს წუთნიის ადგანაც უყვარს. განსასწრებელი ეს არის უბრალოდ ჩვენი გამოსაწუთნად რომ ჩვენ რაღაცა ბძოლისთვის გვამზადებს. მაგალითად მე რომ მარჩავდნენ ვარდნიყავი განსასწრებელში მე ვერასოდეს ვერ მოვიდოდი ამ დრომდე რომ მე გავხტარიყავი სხვისი კურნალი ასე თქო ამ საკითხში. სხვისი მანუგეშებელი ადგანაც მე უნდა ვიცოდე ის რა ტკივილია, ის რა ცხოვრება, ის რა სიმწარია რომ მე იმ ადამიანს ნუგეში მივიცე, რჩევა მივიცე. მე თუ არა ვარ კომპეტენტური იმ საკითხში და იმ ტკივილებში, რასაც რაც იმ ადამიანმა გაიარა, მე ვერასოდეს ვერ მიწევ იმას რჩევანს. თუ მე არ ყოფილიო იმ გზაზე. ამიტომ ყველა სხვადასხვანაირი ნიჭის სახურავები აქვს, ზოგს ასე, ზოგს ისე. და მარტო ჩვენ არა ვართ ესე, ჩვენ როცა გავიარეთ, ჩვენ უკვე ხვდებით იარაღი მამის ხელში, რომ ჩვენ უკვე დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანებსაც და ვანუგეშოთ ერთმანეთი გავამხნევ რწმენით და ამბობს კიდევაც პავლე მოციქული თესალონიკელებში, რომ ტკიცეთ გეპყრათ სწავლება და მოძღვრება, რაც ჩვენი სიტყვით თუ წერილობის სახით გადმოგეცათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწავლებას თუ არ ვაქცევთ ჩვენ ყურადღებას, მაშინ შენი საქციელი იქ 20 წელი დადიხარ თუ 30 წელი დადიხარ, გალობელი ხარ თუ სტიქალოსანი ხარ, საერთოდ ნულდება ღმერთის წინაშე. და ამბობს კიდევაც იესო, როდესაც
წარდგებიან ჩემ წინაშე. ეთქვიან რომ შენი სახელით ამას ვაკეთებით, იმას ვაკეთებით, ჩამოუთვლიან რა თითქოს ჩირმენდლები აქ დაწერეს უკვე. ესო მე ეს მეკუთვნის შენგან, მე ის მეკუთვნის, ან ავალდებულებენ ქრისტეს რომ აი აქ რო ესე ვიქცევი და ტაძარში დავდივარ და მამაოსთან ეგ კარგათავა, მე მეკუთვნის ეცაში ადგილი და ქრისტე ეთქვის არ გიცნო თქვენ სიცრუის მოკმენრო. იმიტომ რომ მე არ დამივალებია რომ შავი კაბები ჩაგეცოთ. მე არ დამივალებია რომ კანკელები დაგეთყვით იმ ტაძრებში. მე არ დამივალებია რომ დედაჩემის ხატი ფოტოები გაგეკეთებინათ, გაგეყიდა და იმის წინაშე გელოცა და სანთლები დაგენთოთ. ესეთი რაღაცა იესოს პრაქტიკაში არ დაუტოვებია მოწაფეებისთვის. არსად არ უთქეო დედაჩემის წინაშე გელოცე და დედაჩემს შეესთხო. ეს რა სიცხვილია უბრალოდ, რა ყმის ხელში გამოხატო და რაღაცა ჯადოქრობა და მაგია და მჩხიბაობა. ხალხო, ეს რანაირი სამოციქულო ეკლესია? გამათხოვებული მრევლი, გამძღარი მღვდლები. ეს არის სამოციქულო ეკლესია? მღვდლობა რო გაუქმებულია ხო მაგაზე? არ უნდა საერთოდ ლაპარაკი, შენ გეშლებაო, ჩვენო ამდენი წელია 20 საუკუნე მოდივართ ლევანო და შენ ახლა დამნაშავეო და ისე ახალი მასშტაბიო. მე კი არ ვარ თვითონ ოკროპირაუნსო. ლევი ტერორი მღვდლობა ხო დასრულდა. ეხლა სხვა მღვდლობაში ვართ, აარონის მღვდლობაში აღარა ვართ, როგორც ტაძრები და საცეცხლურები რო აქვთ. ეს არის ფანტასტიკა, რაღაცა ამაზრზედი რაღაცა. ეს არ შეიძლება ქრისტეს ეკლესიაში ეგეთი რაღაცა ხდებოდეს. და ერთი კაცი წვეტდეს, ვის რა უკადაგოს, ვინ დაადგინოს იქ ეპისკოპოსად თუ დიაკონად თუ მსახურად და ვინ აირჩიოს და ვინ არ აირჩიოს და ვინ გააგდოს და ვინ დატოვოს. ერთი კაცი არ უნდა წვეტდეს მან და არავის, არაფერს. იმიტომ რომ ეკლესია ეს არის კრებული ერთობა, ეს 20 იქნება თუ 30 კაცი იქნება თუ 100 კაცი იქნება, 100-ვე ერთობლივად უნდა აღავლინოს ლოცვა. ერთი საერთო ლოცვა უნდა იყოს, ერთი სათხოვარი უნდა იყოს. შეიძლება წინასწარ შეიკრიბოდა, მაგალითად რაღაცა გასაჭირი აქვს და ილოცონ ძმაზე დაზე რომ უჭირს ხმე თუ დაეხმარა და ამ ერთობლივი ლოცვით სულიწმინდა მოქმედებს. მაგრამ ესენი სულიწმინდას არ ცნობენ, სხვა ღმერთს იცნობენ, ღმერთ სამებას, რომელიც არის მამის ღმერთიც, ანუ мама цалке ღმერთი არ არის ძის garaშეო. ეს ნიშნავს იმას, რომ мама ღმერთი თვითონ არ არის. ცალკე ჰიპოსტაზი ღმერთი არ არის. აი ამას ლაპარაკობენ ეს მღვდლები რა. ნებისმიერ მღვდელი გააჩერე მაგას გეტყვის. თვითონ სამების დოქტრინა არის ეგეთი, რომ ცალკე мама ღმერთი არ არის ძის garaში. ძესთან ერთად და სულიწმინდასთან ერთად არის ღმერთი. мама. ცალკე мама არ არის. ამას გადაგებენ და ჩვენ პირიქით გვასწავლის სამოციქულო ეკლესია. ჩვენ გვასწავლის, რომ ღმერთი არის ყოველას мама. ის არის მიზეზი სიცოცხლის, სიცოცხლისა იქნება ყოველივეს მიზეზი ეს არის, ძის არსებობის მიზეზი ის არის, იმიტომ რომ ძეს აძლევს ამ სიცოცხლეს, ძეს აძლევს ამ ძალაუფლებას და სულიწმინდის მეშვეობით კი უკვე მოქმედებს ზედამიწაზე კურნებების სახით იქნება თუ ეს რა იქნება, სულის ღვთის სულით დევნიო იესო სიძახის, ხო, ღვთის სულით დევნიო, ანუ სულიწმინდის თითით დევნი და ეშმაკებს იესო და არა საკუთარი თავით. ჩემით არაფერი არ მიტყოს, ჩემი მოძღვრება ჩემი არ არის, რაც мама მითხრა იმას გასწავლი, ჩემი სიტყვები არ არის, мама ჩემთან მოვისმინა და ის мама ჩემი სიტყვები გადავეციო. мама ჩემი სიტყვები გადმოგეცით, ვაზე ხართ ხალხო, რეებს ამბობს იესო, თქვენს ღმერთთან და ჩემს ღმერთთან მივდივარო. და მაინც და მაინც რაღაცა მუხლებს მოძებრიან იქიდან, გეკამათებიან, ეს არის მეგობრებო, კამათისული, რომელიც საბოლოოდ დამარცხდება, ეს რა, კამათის მოკამათი ადამიანი საბოლოოდ დამარცხდება და ძალიან ბევრი ადამიანი უკვე მარცხდება კიდევაც რა. შენ არც мамას იცნობ, არც ძეს არის, როდესაც იესოს იმათ მიიჩნევ, რაც არ არის. ვინც იესოს მიიჩნევს ღმერთად და არა ძეს ღვთისად, მაშინ არც ძე ყავს მას, არც мама ყავს, იმიტომ რომ მიიჩნევს იესოს არა ძეთ, არამედ მამად. იესოს ღმერთის ძის გარდა სხვა არაფერთ არ უნდა გიქონდეთ რა. იმიტომ თვითონ იესო ამბობს, რომ მას ყავს ღმერთი და мама. და ყოველთვის თავის ლოცვებში მამასთან აღარვლენ და ლოცვებს და მაგალითს გვაძლევდა, რომ ჩვენს გველოცა მამის მიმართ. აი რამხელათი შეატრიალეს საერთოდ სახურები, წაშალეს თავიანთ თავები, თვითმარქვია მამაობები გახდნენ, ჯერ ერთი გიწერიათ კიდევაც იმ დაოსულ სახარებას თუ თუენდობით მაგ სახარებასაც, რავი რომ არავის არ უწოდოთ მოძღვარო, წინამძღვარო, რადგანაც თქვენი წინამძღვარი არის ქრისტე, შენ არახა რამეთი ჩემზე მეტი. ეს ჯვრის დაკიდება და შავი კაბის ჩაცმა ქრისტეს არ დაუვალებია შენთვის, იმიტომ რომ ქრისტეს არ ქონდა პრეტენზია ტაძრის გლობალზე. ის არასოდეს არ მიდიოდა ტაძარში და არასოდეს არ ყოფილა ტაძრის მდემთავარი. არასოდეს არ აზიარებდა ტაძარში ხალხს. ტაძარში არც შეუშვოდნენ ქრისტეს. არც გახდებოდა მღვდელი, იმიტომ რომ იუდას ტომიდან იყო. იუდას ტომს აკრძალული ქონდა ტაძრის გლობა. ქრისტე არ იყო მღვდელი. ქრისტე იყო რეფორმატორი, შემტევი, რადიკალი, რავი, ხალხს სიყვარულს და სითბოს ასწავლიდა და სახლებში სტუმრად მედიოდა და საკუთარი სახლიდან ას გააგდეს მეფა. წარმოიდგინე, ძესა კაცსა არ აკუსა და თავი მიიდრიკოს უწერია, ხო, სახარებაში. ანუ სახკარიც არ ქონდა ფაქტიურად ქრისტეს. კარდადიოდა. და მამის სიყვარულზე ქადაგებდა და წერილებს ურჩევდა იქ ხალხს. რო ჩემზეა რო ესა და მე ვარო ის აღთქმული მესიაო. არა, ხალხი ვერიღებდა, გამიგე, შერანაირი მესია ხარო.
Ai nebismier ebraeli rabini gaacherda utkhar mesia, rogor gesmit ebraelis. Ai mesias qvelodebian da kho izba khriste mesia ariqo. Ekha rogor elodebian mesias, vin moa, gmerti moa katshi? Katsis kheulshi gmerti modis? Anu mama gmerti unda ganskheuldes mesiashi, amas elodebian? Titon mesia ebraul sitqa nishnaus tskhebus, anu mamisgan tskhebus da ara titon mama, ara artset ebraeli ara elodeba mesias. Mamas Messi sahit. Ara uinar le odeva. Mega sa is carahelo va udesi siriu romauli bizantiuri nagauli. Da, aici documentele. Da. Varuți, merauți. Cam o tapane bizdone mesmis mara. Am doane de cam o tapane ba. Merauți. Da. Adamia sirchet. Ezahit meupes, mozguars, masaule bez. Rau ia. Ola persu maga. Ola peri maga tari. Ana. Mama ostu arșe kit care si arșe ele bara peri. Mama omtu ar da arta. Becea diroșen. Urtchevi tu argamo e cigni, soi cigni, cigni arari arari în arcit hulovza, e scutie ta sicacii, erti, kadakreli, era, nagau și kadakreli, era. Șel pilot, pilonul ia zone bara, tam nu vihat smindam mama unul ca egit hulovza, aruna gadamu zoro, i smindam mama, șel nicino da mahinja Alexandriului codexi, romeli cico, upro adrindeli, biblia, vidre, tre samata act. Mecche sau cum ischena cerebi nache, șevadare, sapatrecus biblia, sair tot catastrofa, apșe scoala ca cebiceri. Gadaketebuli, gadmoketebuli, areul, dareul, da, enokistic și țărierul. Eseni, alea, tis gmobele, bine, care helebi, da, amatus, gankotul, es bneleti, sada, tisini, ganekit hebe, vinic, merti, sitwa, da, imci, asta, metro, ta, pirit, gamot, kmuli, ce mi sitwa, da, mahinjau. Ai rasa, un enokistic și, kmerti, gamige, rom, mama, mama, o, eberele, și țărierul, ho, paule, moțculi. Kmertio, Rau exista, rau agora tu, dai la paraca, mame psu, ce asta metrolta pe irit, anu, mama, dai la paraca, ce asta metrole bis pirit, asut cot, ce este mame psu, anu, vințaria, israelitems. Șem de gucu, ce și dai la paraca, mama, cam e gay, asta mă obse, se ghi. Rogot să, isam obse, dau itiro, șem nisit cu acem zbageze iariso. Da, șem nisit cu asam obse. Ce mi suli, am uitat, am spus, eu, mami suli la paracet cu enșii. Mami suli la paracet cu mama, șeleba, mama mi la paracet cu spita, pipi, da, pipi, cu enimi, da. Cu enimi, bagebi, da. Rugurt, Ezechia spirit, Esaia spirit, Iremia spirit, pita pe leone, pa, hoi, Iremia, Chadio, de escu, el a peris, tu ai utrali, Israel, haos. Dar omet cu mai înțeleg, mă ghismenet. E analogie uri, adică, Twitter, Julie, e eu. Tavi, uite, jini, tacă teme, hoi, la pers. Ce în cargat, avart, ce în cargat, ხდებით, კარგად რო ხდებით, დოქტრინა გაქვს შეცდომა. სწავლება გაქვს არასწორი. კანკელები გაქვს ტაძრებში. არანაირად არ არის ეს ბასილ დიდის წირვა და იოანე ოქროპირის წირვა გატყუებენ. რამდენი ტყუილი გამოგიქეკოთ, ეს ოთხ თავის იმედირო გაქვთ. გენეოლოგია თავდაყირაა, საერთოდ წმინდა მამები და ეს ერთები კი საერთოდ საერთოდ ბოდავენ რაღაცებს. და გამიხილეთ კიდევაც რატო? Ro, tu me Lucas genealogia, Maria mi schazia, rogor, Maria mi schazia, tu ești sebi kesaria, am opțiom, ești Lucas schazia, romelic elit tower de bade, elit șemne ghio sebi, elit opida, elit obizma. Adu e obizma, bia, ja ne atai, se Maria mi schazia, pita pe Iosef zemoc. Ori schazia, da, erti Iosef, ta rogor, erti neba, ori ve schazia, da, erti Iosef, rogor, atai. Tu, Lucas Sahareva, Maria mi genealogia. Amet gamo elit scheva, sa e tot, Maria mi genealogia, mego, zan tau da kira, ola pe lila. Valut, o emoție, dar raca sa iese ubraut, rași ga interese, sa rogorala, sa interesu, da, auțile beliari, șeni, samsis, doctrina nuri, asutca sa uleba dai, tu, sa iese ubraut, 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 dar ce mi-e bine să sulebă? Tu nu zici așa că mami sneba să sulebă, da? Tu te toni cu mama? Ma joarze rom, zato mi-a tovă visa stros. Tu mama tu toni cu mama mașii, cu gal tau cau vida mizga. Mi-a tovă joarze, mama. Da, mă sigur ulei mertia, chiar o chili mă ucles da, sigur ulei tu ulei tau zici chili secret, ho? Dar când este ico, dar celule nu mă culori, ho? Da, alga plas da mama ara. Dar asta am sigur și Criste. Rasul zău so, vei nașis patroni, rodisat moau. Îmi porot mă cum depso, porot mă venachis mușa capso, romel mă zemă ucles, rasul zău sam porot mă venache epso. Da mă cicule bietuian, porot mă ulet mă ucles, da cu paus. Anu mama isi e cam țară boli, șuli mă ucles, rad ca unu, șul si zi, zimitor, vei șuli smat zebele, mlischale, hmertia. Că e în Iesu Hriste, bun ciule, agața hmertia, da sa helet, magram, iski gauți te bătrum, șvischale, șem cmelice cchaliaris.
Paulus ghmerti, romelic ce este ebrele 12-29-ში არის შემჭმელი ghmerti, შემჭმელი ცეცხლი. Შემჭმელი ცეცხლი არის, საშინელია მის ხელში ჩავარდნა. Და თქვენ გონიათ რომ რაღაცა ცოდვას ჩაიდენ, რაღაცა ბოროტებას ჩაიდენ და ქრისტე თავზე ხელს გადაგისვას, აგეთ ფოსური კალკუტელი მიხვათ, აღსარება ჩაბარი და მოგეტევება? Ierimes mete tmen tavshi ratseria. Ra unda chem satpos chem sakhshi, odesas amdeni ubedureba chadenilok. Gana agarideps ubedurebas samskhveplo khortsio, odesas modikhavs tsirao amaso da sheni borotebit kharo, po? Khmerts archideba tskhrebis lurtebi da ragatsa siskneam tskhrebtsetsrebi da tadarsiaro. Khmerts sheni guli chirdeba, sheni supta guli da borotisegan shemobrulebuli sheni tskhrebis ganvili gza. Absolutul nu este aici, totuși, șeli, tchorebi, zic, una gasul tău, guli, mărti, sinașe, tam triarad, miuzuna, șeli tău, simartele, zic, ceșmarte, vas, da, sușim, sahure, vas, esaris, moțo de bahamerti, se rogor, ciudat, mași, asa, ahalak, mași, asa, dar geune, ba, cristero, caita, da, și ragața, iloței, siscu de pui, ceame, ragața, iciumplave, tiroluțo, da, esari, ezi, ia, sa reba, ceabar, da, so, șeng, geșoleba, da, ubedure, barda, gemarteba, zusta, cenda, gemarteba, ubedureba. Ხმერთი სიტყვის გამრუდებას, იმიტომ რომ ეს ტაძარში სერული არ არის პრიორიტეტი იმისთვის, რომ შენ გადარჩენილი ხარ. პრიორიტეტი არის შენი განვლილი ცხოვრების გზა, ეკლესია, შენი განვლილი ცხოვრების გზა, არა თავშესაფარი კედლები და რაღაცა სახურავი. ეკლესია ხარ შენ. შენი სახელეული და ყველა ეს შენ გარშემო ადამიანები, ვინც შენს გვერდით არიან და იზიარებენ ამ სიხალოს და ქრისტეში სიყვარულს. პირველი ცნება ეგ არის, გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარე და მე ამ სიყვარულს ვერცეთ რელიგიაში ვერ ხედავ. Martu martmendelobaze ara mak mesaobar. Arts protestantishvisi, arts katolicizmshi, arts arsada artsed religiashi siqvalos ver khedo. Qela imas gintkitsets rom me 20 tselia stajiori isavar, mamao var, me 20 tselia mrevli var ak videki, shen me masstavli, akhal mosulavs ki pangurit agdeben es vtlebi, shavit ato shemokhvedi, tavsafari ato ar gafaria. Ai tarmogidgeniat katsma pirulad moida ragas gadaqvita ragas gmerti ezebos da egrevi agdeben. Risapuzozi, alici, cesebi, adamie, mai scoaceri, era gata, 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 Daje magaze brazdebden kidevatso aricis rogori kali sheekheba oro rame utkhas rogor rogor adzes uplebasu es tsoduli kali an mezavi kali sheekho tsarmovidginet rogori damokidebolo khoda amiton pchqalebshi martal adamianebs da patiosan khals ar ari dges egre da gmerti zutadas dakarguli tskhrebis mosabruneblat movida ami kriste tu tken migachinia tu gmertis gmertia kho ase tvkat radganats sheizleba gmerti etsodes imgakebit rogorsats ფარაონს და თქვა ადამიანისას სოფლის ღმერთად სატანასაც არის მოხსენებული და ჩვენ ღმერთები გვეწლება წინა წელს მიხარი. ქრისტეს არ უთქვენ მე ვარ ღმერთისტორი. არ უთქვია, არ დაუმოწმებია რომ ხო თქვენ მართლები ხართ. ეს იყო ბრალდება და თქვენ თუ ვინც ამართლებთ რომ კი ქრისტე რა თქმა უნდა ღმერთისტორი იყო, თქვენ თანაზიარები ხედეთ ხდებით ქრისტეს მკვლელებისგან. ანუ იუდეველები მართლები ყოფილან იესო რომ მოკლეს. კაი, მაშინ თუ იესო ქრისტე თვითონ არის ყველაფერი და ღმერთი, მაშინ იესოს მიმსგავსები ჩვენ ვინ გამოდიხარ? ღმერთი გამოდი ხა? ანუ რამხელამ კარეხელობა ხდები რომ ესე იგი მე ეძახი ჩვენ თავს როგორ გავუტოლებთ? შენ კი არ გავუტოლებ ქრისტე გაგიტოლა თავი. ჩამოვიდა და გითხრა რომ მე თქვენი მსახურო ფეხები დაბანა მოწაფეებს. და გითხრა თუ დაიდგით ქედზე ჩემი უღელ, რადგან ჩემი ტვირთი მსუბუქია. და სატარებლად ადვილი. ასე ვთქვა მომბაზეთ მე. ქრისტე ამიტომ მოვიდა რომ მაგალითი მოეცა. დაჯე პეტრეცეს თავის ეპისტოლეში პირველ ეპისტოლეში რომ ესეთი ცნება გვაქვს რომ ჩვენო მიუბაძოთ ქრისტესო. როგორიც ის იყო წმინდა ჩვენს ისეთი ისეთივენი გავხდეთო. ანუ რანაირი ქრისტიანი ხარ, რომელები ქრისტიანი ხარ, შეიძლება არცალა ქრისტიანი, თუ იმე ქრისტიანად აღმიქოს, ესეც რაღაცა დიდი ის არის, აკვია, სიხარული არის, თუ ვიღაცას ქრისტიანად მიაჩნია ადამიანი, იმიტომ რომ ქრისტიანი რომ დაგარქვა, შენ ქრისტეს უნდა გავდე. თუ არ გევხარ, დაიცნობ ქრისტეს, ხო? მაშინ არადა ქრისტიანი ხარ, ჩაოლებრივი კრეხელი ხარ. რამე ნატამალი არსებობს შენში, რაც ქრისტესთან გამსგავსებს? თანაზიარებაში ხარ? თუ არა, რანაირი ქრისტიანი ხარ მაშინ? ჩაოლებრივი წარმართი ხარ. ჯერ ერთი ქრისტიანები პირველად ანტიოქიაში უწოდეს და არანაირი ქრისტიანობა ქრისტეს არ დაუარსებია. მერე მართლმადიდებლობა შემოიღეს, კათოლიკური მართლმადიდებლობა ეს არ განიყოფა. ეს განყოფა მერე მოხდა პოლიტიკური მიზნით 1054 წელს. თორემ კათოლიკური მართლმადიდებლური დოქტრინები დღესაც იგივეა. როგორც კათოლიციზმი, ისე მართლმადიდებლობაში ეს ორი მედლის, ანუ ერთი მედლის ორი მხარე არის რა. რომის პაპი და ასე ვთქვათ მართლმადიდებელი პაპები. ალექსანდრიის პაპი, ანტიოქიის პაპები, ასე ვთქვათ კონსტანტინოპოლის პატრიარქი უარი კიდე ბართლომეოსი და ასე არიან დაყოფილები რა.
Criste დაანაწევრეს, დაგლიჩეს კვარტივი, დაფხრწეს, მიაგდეს მოწილიყარე, რა ფაქტიურად, რა. შენ რომში იყავი, ჩვენ კონსტანტინოპოლში ვიკები, ის ანტიოქიაში იყოს და მეტი მოვდივარ. ყველა თავისი პაპი არის. მართლმადიდებელ სივრცეში რატო უნდა იყოს თქვა 4 პატრიარქი, ანუ 4 პაპი და რაღაცა ისინი, რატო უნდა ყავდეთ ამდენი ხალხი? Რა საჭიროა, ხო? ეს რაღაცა ბელადომანიები და რაღაცა ვითომ იმას მეტი მადლია ქრისტეში და რაღაცა ხარისხებია? ქრისტემა თქვა თქვენ ყველა ძმები ხართ. Arafit ar განაცხოვოთ ერთმანეთთან, ვინმეს თუ რამე თავი მეტი გონია თავი ძმაზე. Შეინანოს, ის გახდეს თქვენი მსახური. მაგაზე იყო დავა პეტრესა და მოციქულებს შორის, რომ აი პეტრესზე რომ თქვა რომ შენ ხალკლე და ამ კლესზე დავაფუძებ ეკლესიასო, აქედა გამომდინარე რომ პეტრე აირჩიეს ეკლესიის პირველ მთავრად განიგე, რომ პირველი პრიმატი რომის პაპი არ. მაგრამ რა შეეუნება ქრისტე? ესეთ დავა რო იყო მოციქულებში, ვისაც თავი პირველი გონია თქვენში ის იყოს თქვენი მსახური. Arasodes Kristi ai omkhre, ro vigatsa pirveli iqos da vigatsa beladi qolodat, ra kvia sasudi ro hierarkhat mitometes. Eseti ragats Kristes ar dauleb. Kristi iqo qolaze didi hierarkhi, magra iman moçapes pekhebi dabana, tavi daimtsi da tavi daimdabla, chvens gulize moqda. Artseti patriarkhi chvens gulize ar moqdeba. Artseti patriarkhi martal adamians gulize ar moqdeba. Arts daitsaws. Martali ki ara pirikid kriminalebs itsavena khelsaparebet. Artseti patriarchi mi-ar minahaus, vinc, martale de mi-ar zgamo, gamusul lui Codelagața, hardacera, gamuiți ha de mine. Pirikit, pangul s-a tcaven, a trebuit de neagdeben, arate mascata semen, ragața kitwas da usman, so, șen ereticosica, ania golica, ragața sa și neleva. E sari eclesia, e aima se izahit cu eclesia. Aim, ola peși, tamo analize ce mi s-a tcmeli, e ha danacini arcevanit cu enzia. Gindiatru mițhorul, sibinelești, kibaton. Religiul თავისუფლება a ქვეყანაში აგებულებული იეღოლები ქუჩაში დგანა და ციგნებს წყიდიან, ხო, ვარიგებენ თუ რავი რაღაც. მაგის გარდა 1000 მორმონები და რაღაცები დადიან და ციგნებს არიგებენ. ანუ თავისუფლება ხო არის რელიგიური თავისუფლება. მაშინ თქვენ თვითონ ეძებთ ღმერთს, იმიტომ რომ ღმერთი ეძებს ყველა მის მაძიებელს და არა უბრალოდ რელიგიურ ხალხს. ღმერთი რელიგიურ ხალხთან არ არის. ღმერთი ცოდულებთან არ არის. Ioane 9:31, Ioane Saharevis 19:31 მოხში წერია, რომ ღმერთი ცოდულებს არ უსმის. ცოდულების ლოცვას ღმერთი არ ისმის. იმიტომ რომ ის არის სამართლიანი, კაცსასჯელიანი და მართალი ხალხი უყვარს. Და შენგან უნდა ითხოს სიმართლეს. შენ თუ ღმერთი გიყვარს, დაიცავ მის მცნებებს და მის მცნებები რა არის? გიყვარდეს სხვა ისე როგორც საკუთარი თავი გიყვარს და არასოდეს გაუკეთებ სხვას ის, რაც საკუთარ თავს არ უსურვებდი. და თუ გაუკეთებ ანუ გაგიკეთებ შენ ის, რასაც შენ მისგან არიმსახურებდი და გაგიკეთეს. ანალოგიურად უნდა მოექცეს. ეს არ არის რა ქვია შურიზიება და რაღაცა ქრისტეს კანონების დარღვევა. Არა, ეშლება თხოვე თვალი დაწილო და რაღაცები. მაგიტო კი არ დაიწერო თვალები დაგვეთხარ ერთმანეთსაც თვალი წეცილი. იქ წერია კიდევაც თორაში რომ გიყვარდეს ტეიშენიო. და ვინც კონტროთ თქვენს მოექცეთ სიყვარული. მაგრამ ნახე რა წერია კიდე მანდა ვი თვალი წეცილი ეს ნიშნავს იმას რომ ბოროტება აღიკვეთოს თქვენი წრიდან, ანუ როდესაც შენ მაგალითად არიმსახურებ და ადამიანი გიკეთებს სიბოროტეს, ან წყობრიდან გამოყვახა, შენ ვალდებული ხარ რომ იმ ადამიანს აგებინო პასუხი იმაზე, რაც შენ ადგა, ანუ ისე უნდა მიუდგე, რომ არ უნდა აგზნობინო შენი პატივისცემა, შენი პატივისცემა უნდა აგზნობინო რომ დაკარგე იმ ადამიანმა თვალში, თვალში. და რა ზოგადად ისა რომ რაც გამიკეთა, იგივე გაუკეთო. ეგრე არ არის თვალისა წილი, მაგას არ ნიშნავს. აი უფრო მოკლედ აგიხსნით რა. Vinț ras imsahurebs shengan ise unda moekce. Vinț rogor mogekca ise unda da ise rogor daimsahura shenta da tavis aktsiet rogor gaaketa shenta da mogekca. Ai analogiurat unda moekce shens i imavdroulat. Anu daubruno ki ara shurizebis mizit ki ara. Anu unda daanakhoro ai esu gaakete shen shen chems tvashi pativisema dakarke. Tole Iesu Kristi arsa dar moutsodebda rom magalitad midit imatan ghorevs margalitebi ar dauqaroto kananeletan tu samaritelebtan ari kadagoto zmasats ki nu gadaqobito da nuendobito edgana zmebi arian rotsats gadaksemeno tken samjaroebzeo da sasamartloshi gichivlebeno kho ari egeti ragatsebi ra shuli mamis tinaagdeg tsavao deda shuli tinaagdeg tsavao zali dedam tili tinaagdego es qolaperi realobashi khdeba qolaperi khdeba es და ქრისტეს სიტყვების სრულდება. ანუ არ განიკითხო, არ განიკითხები, რას ნიშნავს ეს? ანუ როდესაც სხვა შეხედავ ცუც, მაგრამ შენ არაკეთებ და ვალდებული ხარ ამ ხილო ისბოროტება და არა ამ ხილების მიზით და სიყვარულის მიზით რომ მისი გამოსწორება გინდა არამედ
დადანაშაულება რომ შენი სიკარგე წარმოაჩინო როგორც ფარისეველი და მეზურე სიგავში არის ხო მაშინ შენ განეკითხები იგივე განკითხვით რასაც სხვას გამოუტანე განაჩენ შენ ვინ ხარ ადამიანო რომ როდესაც განჯის ხვის მონას განაღმერთს არ შეუძლია რომ ის ფეხზე დააყენოს თუნდაც ცოდვილი და უღმერთოა ასე რომ დროულად ადრე ნუ განეკითხო სანამ არ მოვიდოდეს უფალი ვამბობს პავლე მოციქული ჩვენ ყველაფერი გვეჩქარება სადღაც მიგვიჟვის ფეხებით ორი როგორც მე გამომიყვანა ამ სიწუმპლიდან там რაღაცა ბნელეთიდან ღმერთმა ასევე შეუძლია შეცვალოს ნებისმიერი მგდელი იქნება თუ სასულიერო იქნება თუ სტიქალოსან გალობელი იქნება მე ყოველას ანუ ის ირჩევს და ის ადგენს ამ ხალხს ავიწყდებაც რომ ღმერთი არის ეკლესიის დამაარსებელი ის ადგენს ის ირჩევს სულიწმინდა ირჩევს და ადგენს და არა ვიღაცა მამაო და ვიღაცა ის არავინ არ არის უბრალოდ წაშლილია ის არის ჩვეულებრი ვიღაცა აი ეშმაკის სახური და ჩვეულებრი თორე მაგან რო სულიწმინდა იცოდეს და სულიწმინდის მოყვარული პიროვნება იყოს და იესო უყვარდეს არ შეეწინააღმდეგებოდა ეგებოდა იმ მადლის სულს რაც იესო ქრისტეს მეშვეობით ახალ ჭურჭლებში ჩაიყვარა ეს სიყვარული და სიხარული სულიწმინდის მადლი და ჩვენ ვართ სულიწმინდის ბეჭედ დასმული ჩვენ სულებში და გვაქვს ჩვენ ახალი სახელი რომელიც ქრისტე მოგცა ჩვენ და ეს ახალი სახელი არის სულიერი სახელი რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მიეცემათ იესო ქრისტეს ჩეულ ეკლესიის წევრებს და არა ვიღაცა მამაოებს პასტორებს იქ ვიღაცა წიგნობრებს და იმებს ესენი არიან ჩვეულებრივი პირამიდები რომლებიც ადამიანებს დაყურებენ ზევიდან შენ რა გინდა აქ მე ვარ აქ ამბიური ჩემია იქ რაღაცა რა ქვია მაგას ტრიბუნა ჩემია და შენ ვაფშე ვინ ახარ ეს გაგება უნდა მოისპოს ეკლესიაში ეს პირველომანია იქ მამაო ხადაგებს მარტო ერთ ეგივეს უატრიელებს სულ ყოველწლიურად რაღაცა წარმართული რიტუალები წარმართული ბალბალეობა თუ ბარბალეობა თუ ბალბალეო ვერ გავუგეთ ეს საერთოდ რა არის ეს ბარბარეს დღესასწაული არა ყოფილა ყოფილა ბალბალეს დღესასწაული რაღაც წარმართული ღვთაება ან წმინდა გიორგი რომისაც წმინდა გიორგი და რაღაც უამრავი დღესასწაულები აქვთ ეს არის ჩვეულებრივი წარმართული ქრისტეს არანაირი დღესასწაული არ უდღესასწაულებია არც ერთი წმინდა მამის არც ერთი აბრაამის დღესასწაული და აბრაამის დაბადების დღე და ისააკის ხეფლად შეწივის დღე აღნიშნო და რაღაც არ არსებობს ეგეთი რაღაც ებრაულ ტრადიციაში და ეს მოიპარა ეს ამკურდება ჩვეულებრივად გააგრძელეს რა მოპარული რელიგია საიდან იღებს ქრისტიანობა დასაბამს იუდაიზმიდან ხო შვიცანთედა რა არის ეგ არის იუდაიზმის სიმბოლო აი აქედან იღებს სათავეს ქრისტიანობა და რის ქართველები ხართ რა ის ქართველები ხართ რა ის რელიგია გაქვთ თქვენ ქართული და რა ის მართლმადიდებლობა ქართველი საერთოდ არ არის ეს მართლმადიდებლობა ქართული რელიგია ეს არის ბიზანტიურ სირიულ რომაული რელიგია რომელიც მოპარეს ებრაელებს როდესაც იერუსალიმის ტაძარი დაანგრიეს და გაძარცვეს ყველა პორავი და ქურდი და ვიცი კარგადაც ვინც იყო ხო რა თმინდა მის ტკიცება უბრალოდ მე იმიტომ ლაპარაკობთ თქვენ დაგანახოთ რომ ქურდების რელიგია დასრულდება საქართველოში და ჩამოშლის ღმერთი ამას და უნდა შეინანოთ და უნდა მოტრიალდეთ 180 გრადუსით ეს არის მეტანოია ეს არის სინანული ეს არის ახსარება რა ის ახსარების მადიდებლები ხართ ელემენტარული იგივე სიდენტ რასაც აკეთებთ არც კი ხრცვენია იგივეს რო იმეორებთ ერთ და იგივე და არც სიღლებით ამ ცოდებში ბრუნავ და ჭაობში ტრიალში ერთი და იგივე ერთი და იგივე რით ვერ გამოხდით მაგით რატო არ დასვით საკუთარ თავს კითხვა რომ როდემდის უფალო როდემდის უნდა გთხოვდეთ შეგვიწყალი და რით ვერ შეგვიწყალი ღმერთო ლაპარაკი რჩება კარავანი მიდის და ძაღლი ყებს აი გარი ეს რელიგია ყოველთვის იარსებებს ყოველთვის იქნებიან და ვინც რაღაცა ხმას ამოიღებს, ან ცილს დამასწამებენ, ან რაღაცას ამოუკიქავენ წარსულიდან, იმას ეგ აღარ ფიქრობენ, რომ ქრისტემის შეცვალა ახალგზაზე დააყენა, იმას აღარ უყურებენ, რომ რამენადაც სულიწმინდა ჩაყვარონ იმ ადამიანში და სთხოვავ და ილოცონ მასე. არა, ეს მეორე ხარისხოვანია, როგორ ეხა შენ 20 საუკუნეა მოვდივარ და ვიღაცა ლევან აერჩია სულიწმინდამ და ჩვენ არ აღვირჩია ღმერთმა? აი ეს გაგებავ ჩვეულებრივს, რომ მამაო თუ არ გახდი შენ არავინ არ მოგისმენს და თუ გახდი და სისულელები და კრეხელობა ილაპარაკე მაინც 5000 გაზიარება გექნება და ლაიქები გექნება აცი ის რა რეკლამას უკეთებენ საკუთარ თავს გამიგე ეხა მე თუ ტაძარი არ მაგდა გველი და რაღაც ჯვარი ამკეთე და ლამაზ-ლამაზ სიტყვებს არ ვიძახი ჯერ იქ ვინ არ გაიგო რა თქვა გიგნაზემ ხო ვინმეს ესმის რასაც გიგნაზე ლაპარაკობს გესმის საერთოდ რას ლაპარაკობს ისი ხასტი მამებიო და რაღაცებს ლაპარაკობს კაცშვილ მარიცის გიგნაზე რას ლაპარაკობს მრავალ სიტყვაობს და მაღალ ფარდულად ლაპარაკობს და პირველი მეორე პეტრეს მესამე თავი წაიკითხეთ რა. ზუსტად ესეთი ხალხი მოა ბოლო ჟამს. მაღალ ფარდულად მოლაპარაკენი და სინდის ნამუს გაყიდული და დამცინავნიო პირდაპირ წერია რა. აი დაგცინიან რა უშე საცოდაო რა. ჩვენ გვასწავლი შე ვინახავ შე საცოდაო გუში და მოთრეულო შე.
აი ესენი არიან ეს ასულები პირები, სხვა კი არაფერი. დასცინიან ხალხს, დასცინიან ჩვეულებრივ. აი ეს ახლა თქვენ ასულები პირები რა, დამცინავ ჩვეულებრივ. აი ეს ქრისტე, ქრისტე ვინმეს დასცინო და სადმე ქრისტე გინახავთ რომ ვინმეს დასცინოთ. თქვენ დასცინეთ. ჩემნაერებ და რა უამრავს ვიღაცა ვინც თქვენი დოქტრინები გააყალბა, ისე გააკრიტიკა და თქვენი სიყალბე ამ დოქტრინების სიყალბე ცხურწინ დაგიდოთ. ეს ყველაფერი. აი არა. თქვენ გინდათ კაი ჭამოთ, კაი სვათ, კუჭის რელიგია საკუთარი თავები ქადაგოთ. ქრისტეზე ხმას ვერ ამოიღებთ. როგორ ამოიღოთ? ბერ მონაზონი თუ არ გახდი და ვიღაცას თავი არ შეუყავი უკანაში, ისე როგორ გამოდის ახლა? როგორ შეიძლება ვიღაცა სულიწმინდა ვიღაცა ლევანი აირჩიოს? როგორ შეიძლება? იქ თუ ღდელს არ დაეკითხა ჯერ სულიწმინდა რომ ლევანი აირჩიო თუ არა, ისე როგორ გამოვა ახლა? ქართველები როგორ გაყიანებენ ახლა შენ ცხებულ და מחარებლად მithumetes თუ იქ ღდელს თავი არ შეუყავი უკანაში? ამ წინა წინა და წინაც შეიძლება შეუყვა ჯვარი წყო კიდე გენიტალებს იქ შეუყავი თავი. ოიქ თუ შეუყოფ თავს ისიც გადაგაფარებს და ოდას და რაღაცებს შეგილოცავს რა, შეგიბუტბუტებს იქ რაღაცა. იცით საერთოდ რას გიკითხავთ იქ სუდელი თავზე ულერსო გაფარებთ. რას საიდუმლო ლოცვები გიკითხება თქვენ აზე ხართ საერთოდ რას გილოცავთ? არა ხო, არც მე ავიცოდ. მაგრამ მე წავიკითხე კურთხევაში რა ლოცვებიც არის იქ. როგორც პეტრესო და მეძავ შეუნდეო, ასევე შეუნდეო ამას და ერთ და იგივე, ერთ და იგივე. არანაირი სხვა ლოცვები არ აქვს. რო გავაპროტესტე და ვუთხარი რომ მეთქი, კაი კაცო, ეს თავზე რა გადამაფარო, ვისი არის მის ღმერთ ჩემი სინანულის ისა? და ესეთ პასუხი გამწეს რომ ოლარიო ზეცის სარტყელიაო და ზეცაშიო ხსნებაო და იკარგად ესმის უფრო ღმერთსაო და ისი არის მის ღმერთს თუ რა ამხედავ კარეხელობა, ამხედავ თავხედები არიან ხალხო. ანუ ოლარს თუ არ გადაგაფარეს ღმერთი ისე შენსწოდებს არის მის, ხო? და თქვენ ამ ყველაფერს გჯერათ? აი ესენი არის ზუსტად რომლებიც წარმართებში ღმერთის სახელს არ წვენენ და ხალხი უკვე აღარ არის ღმერთის წვენ. როგორც ვიცი ვიღაცას ღმერთს უხსენებ დამცინია. აი შენ მართლა გჯერა რომ ღმერთი არსებობს და სიყვარულს მართლა გჯერაო რომ ღმერთი მოსიყვარულიაო? აი ამათ დამსახურებით არის რომ წარმართებში ღმერთის სახელი იგმობა. სხვა არაფერი. ამ რელიგიური ფენა ყველაზე მეტად ქრისტეს ნერვებს უშლის და რელიგიური ფენა. არც მეძავები, არც რა ქვია მებაჟეები, არც რომაელი ჯარისკაცები, არა პოლიტიკოსები, არც პილატე ნერვებს ქრისტეს არ უშლიდა. ერთადერთი ვისაც ქრისტეს ნერვებს უშლიდა, ეს იყო დიდი რელიგიური საბჭო, სინედრიონი, დღევანდელი სინოდი. აი ეს ხალხი იყო, ვინც ქრისტეს ნერვებს უშლიდა. და მწყობრიდან გამოყვანდა, ეთქო შოტიც გააკეთა და ტაძარში ჩაატარა იქ რაღაცა მთელი სცენები ქრისტემ, ხო? ანუ ადამიანი თუ მრისხანებს, ესე იგი ცოდვაშია? ანუ მამა რომ მრისხანებს დაანგელოზები დასაჯა ჩეკაკუხილით გააძლიერა და იმ ჩეკაკუხილით დაჩაყარა ისინი დუდარეცხოში, ესე იგი მრისხანე და ისე ცოდვა ცოდვილი იყოფილა მამა ღმერთს რა. თუ გაბრაზდება ადამიანი, რომ გაბრაზდება და შერისხავ, ხო ამას პავლე მოციქული შერისხეთ და შეაგონეთ სიყვარული. შერისხო ნიშნავს რომ დაუყვირო. როგორც მამა გაბრაზდა და დასაჯო კიდევაც თუ იმსახურებს ეს. სიყვარული აბა რა გონია თქვენა რომ ნუ დაგენანება წკეპლა შენი შვილისთვისო თუ გინდა რომ კაი გაიზარდო სანამ დროაო. გაწკეპლეო შენი შვილიო რომ მე თავში არ შემოირთხაო. არასოდეს არ უნდა იყოს ეს ვიღაცა ლიბერალური რაღაცები, აი შვილია და იგი გიჩილეს, აა რა შუაშია შვილს რა უფლება აქვს? მამას ყოველთვის აქვს უფლება რომ შვილი გაზარდოს. აბა ის მამა ხოდა მხოლოდ ისეთ მამას შეიძლება ჩამოერთვას შობლის სტატუსი, ვინც ნარკომანია, რაღაცა ის გადახრები აქვს, აუპატიურებს საკუთარ შულთან აქვს ზოგს ურთიერთობა, რაღაცა იმებს თხოვს, ზედმეტ რაღაცებს, ან ცემს და ალურჯებს, ზოგს თითრი მოაჭრესო, ზოგს რაღაცა დაამახინჯეს, დაასახიჩეს. ასეთ მამებს და შობლებს ერთმოთ სტატუსი შობლისა და ბავშვს ართმევენ სახელმწიფო ამაში ერევა. აი ესეთ შულებზია საუბარი, რომ აუკრძალოთ საერთოდ შობლის სტატუსი და რა ზოგადად იმაზე რომ შვილი არ დასაჯო და რაღაცა. მე საკუთარ შვილს ისე არასოდეს არ მიცემია ესე გამიგე რომ აღარ ჯოხები და რაღაცები ურტყა. და უსო აუხსნი, გაიგებს, გაიგებს, არ გაიგებს და როცა რაღაც დაემართება მე მეორემი ჩვენთან აღარ მოხვიდე. იმიტომ რომ გაფრთხილება შენ მიიღეთ. ასია მოსიყვარული მამაც. გაფრთხილებს, გეუბნება ესე გააკეთებ დაიჯები. მაგრამ თუ გააბრაზე ხა მამა, მამას თუ გააბრაზე ხო იცით ხა? რეაქცია მოყვება ამ ყველაფერს, ხო? მაგრამ მე იმას აღნიშნავს რომ მამა ხა გააბრაზე და რაღაცა ასე თქო, დაგწკეპლა, ან დაგსაჯა, იმას არ უყარხა. ეგეთი რაღაც არ არსებობს. ღმერთი არ არის კოდარი და რაღაცა, ის ყველა ადამიანზე ზრუნავს, ყველა ადამიანის ცუდი აწუხებს,
იმიტომ რომ ღმერთს არ გაუჩენი ხარ ბოროტმოქმედად კრიმინალად ღმერთმა გაგაჩინა რომ მისი სახური იყო მისი სიმართლე დაიცვა და ჩაგრულებს დაეხმარა იმიტომ რომ თვითონ არის ჩაგრულთა ღმერთი ვერ იტანს უსამართლობას ამიტომ გამოიყვანა ისრაელი ეგვიპტის მონობიდან ვერ იტანს ჩაგრულს ვერ იტანს უსამართლობას ვერ იტანს ნებისმიერ ისეთ საქციეს რაც თქვენ არ არის მოსაწონი უფლისთვის რაც თქვენ ადამიანს გაუკეთეთ ისეთი რაღაცა რაც საკუთარ თავს არ უსურვებით აი ესეთ ადამიანებს, აი ესეთ საქციელს ვერ იტანს, მერტი და ვერც ეგეთ ადამიანებს ვერ იტანს. ვინც მთელი გულით არ მიუძღვნა საკუთარი თავი ღმერთს. დაგემშვიდობოთ, მეგობრებო, იმედია საინტერესო იყო. არ ვიცი, მე ჩემი სურვილი იქნება ის, რომ რაც ბევრი ადამიანი დაფიქრდება ამაზე, თვითონ დაიწყებს გამოკვლევას, მერე უკვე თვითონ დაიწყებს ლაივებში გამოსვლას, მე ეს გამიხარდება თქვენგან და რა ის, რომ ვიღაცა მომისმინოს, დარჩეს ისე იმ სიმწყალეში, რაშიც არის და ვერ აღიქვით წინსვლა საკუთარ ცხოვრებაში სულიერ ასპარეზზე ვერ გამოიჩინოს. მე ის გამიხარდება, რომ თქვენ თვითონ დაიწყოთ ლაპარაკი, თქვენ თვითონ დაიწყოთ ამ თემებზე ღიად საჯაროდ საუბრები და რაც მეტი ადამიანი ვიქნებით, მით მეტად გაზრდება ღმერთის მადლი, ღმერთის სიყვარული, თანამოზიარობა, სტუმართმოყვარეობა, სიყვარული გავრცელდება ერთმანეთში და არა ბერმონაზნობა, მტრობა, ერთმანეთის ჭამა და კრიმინალი, რასაც დღეს საპატრიარქო და მისი დამქაში სასურველი პირები აკეთებენ. და ჩაგრავენ და გააბეჩავენ ქართველი ხალხი. თავიანთი ცრუ და მკრეხელური სწავლებით, თვითონ ქრისტე მამაო. აბა თქვენიც